გესალმებით. პირველი რიგში მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისათვის, როგორც კარგად მოგეხსენებათ ჩვენი სტუდენტების სანდრო ტავატაძისა და თორნიკე შევარდნაძის, ასევე ჩემი ზურამენ ხარიშვილის ინიციატივით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმართება საჯარო ლექციათა ციკლი სახელწოდებით საუბრები დამოუკიდებლობაზე. ეს ღონისძიება სამდღიანია, გუშინ იყო პირველი დღე, სადაც მოსწავლეები ყავდა თესოვის რექტორი ბატონი ვლადიმერ პაპოვა, ეს არის მეორე დღე, დღევანდელი ქვეყნის გუმარი არის ბატონი ლაშა ბაქაძე, რომელიც საუბრობს საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიულ ასპექტებზე, ხოლო ხვალგვეყოლება უკვე ლევან ბერძენიშვილი, რომელიც ისაუბრებს პოლიტიკურ, სოციალურ საკითხებზე. გარდა ამისა, ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ალბათ სიმბოლურია ეს გარემოება და ის ფაქტი, რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იმართება 214 აუდიტორიაში, რომელიც ატარებს საქართველოს პირველი რესპუბლიკის სახელს, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ფუძი ჩამყრელია თანამედროვე ქართული სახელმწიფოებრიობის. მე იმით გამოთქვამ, რომ ეს შეხვედრები ისტორიული კი არა და უბრალოდ ტრადიციული სახის გახდება, კიდევ გვექნება მომავალში. ახლა ის გადამშენია, რომ სიტყვა ბატონ ლაშას გადავცე და კიდევ ერთხელ გადავხადო უმესი მადლობა მოგზაურობისთვის. კავალერიებმა ბატონებმა პირველ რიგში დიდი მადლობა დაბადებისათვის. ოდიშებისთვისაც კამერები აწუხებს უგანა მხარეზე, მაგრამ აუქნათ ესეთი წესი ყოფილა. არ ვაპირებ სხვათა შორის ძალიან ბევრი ვილაპარაკო ისტორიას და დაკავშირებით, ამას დაკავშირებით შეგვიძლია კიდე სხვა დროს შევხვდეთ და თქვა რაღაცა დეტალებზე ვილაპარაკოთ. რადგანაც ეს 26 მაისის წინ ხდება, საერთოდ მინდოდა მეტაუბრა იმასთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანი არის საქართველოს ისტორიისათვის ეს დღე. უკვე დაინტერესდნენ ზოგიერთები და აი ამ კოკარდით დავისხებ, თუ შეიძლება საუბარს. ეს ერთი წლის წინ, ესეთი ორის უცოცხლოდ წლის წინ ესეთი ინიციატივა იყო ჩემს მიერ, რომ იქნებ ამ დღის აღსანიშნავად ძველი პირველი რესპუბლიკის ფერებში, რომელიც შემდგომშიაც იყო კარგახნის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს დროშის ფერები, აი ამ დროშის ფერებში ასეთი კოკარდი გავიკეთოთ ხოლმე, რომ შეგვეძლოს რაიმენაირად აღინიშნოს ეს დღე. რატომ არის მნიშვნელოვანი აღინიშნოს? იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ამაზე როგორ რამოდენიმეჯერ ვისაუბრია, არ ვიცით საერთოდ სამოქალაქო დღესასწაულების აღნიშვნა. საეკლესიო დღესასწაულები ყოველ შემთხვევაში მაგალითად აღდგომა, ეს რაღაცა გარკვეული ტრადიციები გვაქვს და გასაგებიც არის საუკუნეების განმავლობაში საქართველოს ქრისტიანულ ქვეყანაა და თავისთავად ცხადია რომ არის, მაგრამ არ ჩამოყალიბდა მიუხედავად იმისა რომ 25 წელი არის ახლიდან ვართ თითქოს და თავისუფლები, არ ჩამოყალიბდა სამოქალაქო დღესასწაულების და ისეთი უნიშნავად დღესასწაულების, როგორ დამოუკიდებლობის დღეა, აღნიშვნის რაღაცა მინიმუმი მაინც წესებისა, რაღაცა გარკვეული ტრადიცია შეიძლებოდა ამ მხრივაც ყოფილიყო და ჩემი ინიციატივა არის, რაც თუ სხვებს სხვა ინიციატივა ასევე ძალიან კარგი იქნება, აი ესეთი ნიშანი, რომ არ დაგვაუწყდეს ეს ძველი ფერები და ის რომ ვაჩვენოთ, რომ ეს გრძელდება, თქვა ქვემოთ აქვს ეს ორი ლენტი, არ არის აღსა ოდენდა რომ თანამედროვე დღევანდელი საქართველოს ფერები. მოგეხსენებათ, მსგავსი თქვა კოკარდები სხვაგანაც არის მიდებული, აფე ამაში განსაკუთრებული და აღმოჩენა არ არის. ისე როგორც მაგალითად თუ გახსოვთ ომის აღსანიშნად ერთი ორი წლის წინ ჯერ კიდევ იყო ასეთი მსგავსი ინციდენტი, რომ ყაყაჩო გამოკეთებინა, გახსოვთ დიდი ისინი. ის ყაყაჩოც არ იყო მაინც და მაინც თბილისში მოგონილი, განსაკუთრებით დიდ ბრიტანეთში. ეს ყოველთვის არ იყო მე პირველი მსოფლიო ომის დასასრულთან დაკავშირებით სრულად მიღებული სიმბოლო და სხვათა შორის ბრიტანეთში ისინი ძალიან მცირე ფასად ჯერ იყიდება, ან ყოველ შემთხვევაში შესაძლებელი შეგიძლია დატოვოთ ხოლმე, რომელიც აი პირველი მსოფლიო ომის ში დაღუპულთა საფლავების მოვლა პატრონობას მართ. რატომ არის მნიშვნელოვანი 26 მაისი? როდესაც საქართველო თავიდან გახდა დამოუკიდებელი, შეიძლებოდა რომელიმე სხვა დღე ყოფილიყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე,
8 აპრილი, როდესაც მეორე მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, ან შეიძლება 31 მარტი ყოფილიყო, როდესაც საქართველოში რეფერენდუმი ჩატარდა, მინდოდა თუ არა დამოუკიდებლობა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ამ საბჭოთა კავშირიდან გამოსვლის პერიოდში საქართველოს აირჩია 26 მაისი იმისათვის, რომ ეჩვენებინა, რომ ჩვენ ვართ სამართალმემკვიდრე იმ სახელმწიფოსი, რომელიც შეიქმნა 1918 წელს. მე, როდესაც წერ ხოლმე საქართველოს დამოუკიდებლობაზე, რაღაცას წერ არა 1918 წელს, მაინც დამაინც, არამედ 1917, 18, 21 წლები, იმიტომ სინამდვილეში 17 წელს დაიწყო უკვე საქართველოს მოძრაობა დამოუკიდებლობისა. ეს ის პერიოდია, როდესაც პირველი მსოფლიო ომი მიმდინარეობს და პირველი მსოფლიო ომის მიმდინარეობის პერიოდში რუსეთის იმპერია ძალიან დასუსტდა და აი ამ დასუსტებულ იმპერიაში ჯერ მოხდა ერთი რევოლუცია, თებერვლის რევოლუცია, რომელმაც გამოიწვია მეფის გადადგომა რუსეთის იმპერატორისა და დააღვიძა იმედები, რომ შესაძლებელი იყო რუსეთში ჩამოყალიბებულიყო დემოკრატიული სახელმწიფო. მაგრამ 1917 წელს თებერვლის შემდგომ, ან იგივე მარტის შემდგომ, დაიწყო პრინციპში ნელ-ნელა ანარქიული მდგომარეობა დამყარდა რუსეთში, როდესაც სხვადასხვა ტერიტორიებზე სხვადასხვა ფაქტობრივი ხელისუფლებები შეიქმნა, როდესაც სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს უნდოდათ ძალაუფლების ხელში ჩაგდება. ერთ-ერთი ესეთი ყველაზე აგრესიულად ძალაუფლებისათვის მებრძოლი პარტია იყო ბოლშევიკების პარტია. არ ვიცი, ჩემ დროს ასწავლიდნენ ხოლმე სკოლაში და თქვენ დროს ასწავლიდნენ უკვე აღარ, როდესაც ლენინი დაბრუნდა რუსეთში, ეს კიდე სხვა თემა არის, როგორ დაბრუნდა, ძალიან საინტერესო. ალიანაც გერმანელების, ანუ რუსეთის მოწინააღმდეგე მხარის დახმარებით დაბრუნდა, ეწოდებინა დალუქული ვაგონით გადაჭრა გერმანია და როგორც ჩანს გერმანიდან ჩამოტანილი დიდი თანხითაც, რადგანაც მათ გააჩაღეს ბოლშევიკებმა ლენინის ჩამოსვლასთანავე საოცრად დიდი პროპაგანდისტური მუშაობა და პარტია მხოლოდ ერთი ადამიანის და თუნდაც ერთი ადამიანთა ჯგუფის მთელი ჯგუფი ჩამოვიდა რევოლუციონერებსა შვეიცარიიდან, მანამდე სადაც ისინი ემიგრაციაში იყვნენ, ასე ჩქარი ტემპებით, რასაგვარად ვერ გაძლიერდებოდა როგორც ის გაძლიერდა რუსეთში, რომ არა ფინანსური მხარის. და ასეთ იმას მასწავლიდნენ სკოლაში, რომ ლენინმა თქვა, რუსული ციტატა რო ვიხოროთ, ნიეთ, უშესწორებ, ლენინმა უპასუხა ერთ-ერთ ორატორს, ესე ეწერა, სინამდვილეში ეს ორატორი ირაკლი წერეთელი იყო, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქართველი სოციალ-დემოკრატი, ძალიან გავლენიანი რუსეთშიც, როდესაც მან თქვა, რომ არ არის ისეთი პარტია, რომელსაც შეიძლება მხოლოდ ერთმა პარტიამ მართოს რუსეთი, რაზეც ბოლშევიკების ბელადმა ლენინმა უპასუხა: ეს такая პარტია და პარტია ბოლშევიკოვ, რაც ნიშნავს, არის ასეთი პარტია ბოლშევიკების პარტია. მართლაც ბოლშევიკებმა მოახერხეს ძალიან მოკლე ვადაში ჯერ ჩაერგოს პეტერბურგში საბჭოები თავიანთ ხელში, საბჭოები შეიქმნა სწორედ თებერვლის რევოლუციის დროს პეტერბურგში და სხვათა შორის აი ამ საბჭოს, პეტერბურგის საბჭოს, რომელიც იყო უმნიშვნელოვანესი რუსეთის იმპერიაში, ხელმძღვანელობდა ქართველი კარლო ჩხეიძე. და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი სახელისუფლებო ორგანო სწორედ დასაწყისში აი ამ რუსეთის ცდელობისა დემოკრატიულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებული. და ჯერ ჩაიგდეს ძალაუფლება საბჭოში, შემდგომ მოაწყეს გადატრიალება, რომელსაც მერე მათ თვითონ რევოლუცია უწოდეს. და როდესაც რევოლუცია მოხდა რუსეთში, რომელსაც ოქტომბრის რევოლუცია ეწოდება, ან შეიძლება ითქვას გადატრიალება, რომელსაც მოხდა საქართველოში არსებულმა ძალაუფლებამ, ეს რევოლუცია არ აღიარა. ამის გამოც შესაძლებელია ჩვენ საქართველოს სხვა კავკასიის რესპუბლიკებთან ერთად დამოუკიდებლობისათვის სწორედ 1917 წლიდან დავიწყოთ. რადგანაც მანამდე
ფართო წრეებში საზოგადოების უნდა ითქვას, რომ არსებობდა კონსენსი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არ უნდა იყოს დამოუკიდებელი, საქართველო უნდა იყოს დემოკრატიული რუსეთის ავტონომიური ნაწილი. მანამდე დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა დისკუსია იმასთან დაკავშირებით, თუ ავტონომია როგორი უნდა იყოს. ავტონომია უნდა იყოს ტერიტორიული, თუ ავტონომია უნდა იყოს ეწოდებული კულტურული. ესე ძალიან შორს დაგვყავს, თუ გნებავთ, მე ვისაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით, არ მინდა რომ თავი შეგაცხინოთ. და ხოლო ძალიან პატარა ჯგუფი იყო საქართველოში, რომელიც ამბობდა, უნდა იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო საქართველო. ეს იყო ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას, რომელიც ჩამოყალიბდა შემდგომში პარტია, და ასევე, აი ჩემი დისერტაცია სწორედ აი ამ ჯგუფს ეხება, რომელზეც მე დავიცავი. ეს არის საქართველოს ეროვნული კომიტეტი, რომელიც ჩამოყალიბდა პირველი მსოფლიო ომის დასაწყისშივე გერმანიაში. 1918 წელს, ნუ ფორმალურად ჩამოყალიბდა კონსტანტინოპოლში, ანუ ოსმალეთის იმპერიის დედაქალაქში, მაგრამ სინამდვილეში ეს იყო თანხვედრა გერმანული და ქართული მიზნებისა. გერმანიაში არსებობდა მსგავსი კომიტეტები სხვა ქვეყნებისაც, ინდოეთის, ტუნისის, ეგვიპტის, სხვა და სხვა, პოლონეთის, ფინეთის და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მათ შორის იყო ართლად ვთქვათ ადრიდანვე ჩამოყალიბდა ესეთი ქართული კომიტეტი. ეს იყო ძალიან პატარა ჯგუფი ადამიანებს. დანარჩენს, როგორც გითხარით, არ მიაჩნდათ აუცილებლად, რომ ჩამოყალიბებულიყო დამოუკიდებელი საქართველო. ამაში ძალიან ხშირად ფიქრობენ ხოლმე, რომ იყო დამნაშავე ის, რომ აი სოციალ-დემოკრატებს არ სწამდათ ეს ეროვნული დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. ეს თქვა ასე არის. სოციალ-დემოკრატიულ პარტიაშიც არსებობდა ჯგუფი, რომელიც მაგალითად ამბობდა, რომ კარგი იქნება, რომ იყო საქართველო დამოუკიდებელი. მაგრამ თქვენ თუ რომ გადახედოთ იმდროინდელ რუკას პირველ მსოფლიო ომამდე და პირველი მსოფლიო ომის პერიოდში მსოფლიოს, თქვენ დაინახავთ, რომ ძალიან მცირე რაოდენობით არის დამოუკიდებელი სახელმწიფოები ამ რუკაზე. სწორედ აი ეს დამოუკიდებელი სახელმწიფოები შეიქმნა ამ პირველი მსოფლიო ომის შედეგად. ვითომაც ეს პატარა დამოუკიდებელი სახელმწიფოები ძალიან ცოტა და ძალიან ძნელად იყო წარმოსადგენი, გარდა ესეთ ჩამოყალიბებული ევროპული დემოკრატიის გარემოცვაში მყოფი ქვეყნებისა, ვთქვათ, რომელსაც ასევე შეიძლება სრულიადაც არ ჰქონდათ ასეთი მხოლოდ ან მხოლოდ მშვიდობიანი წარსული, ევროპაში იყო მხოლოდ ან მხოლოდ ასეთი სახელმწიფოები და შეიძლება ერთხელ კიდე ლათინურ ამერიკაში. სხვაგან პატარა სახელმწიფო ფაქტორად არსებობს. ეს პატარასაც როცა ვამბობთ, ყველაფერი შედარებითი არის, უბრალოდ ისინი უფრო დიდები იყვნენ. საქართველოს თუ არ ჩავხდეთ, მაინც და მაინც ესეთ პატარა სამთავრო სახელმწიფოს, როგორც ვთქვათ, ლუქსემბურგია, ლიხტენშტაინია, ანდორა და მსგავს. ნუ ესეთი ქალაქი სახელმწიფოები მსგავს. თითქმის არ. ან არსებობდა მაგალითად დანია, რომელსაც ასევე ჰქონდა დიდი და ძალიან ასევე ნაწილობრივ მაინც პოლონიური წარსული, ან იგივე ვთქვათ ბელგია, ჰოლანდია და ასე შემდეგ. სხვა სახელმწიფოები მსგავსი პატარა არ იყო და ამიტომაც ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო ამ დროს, რომ ასეთ პატარა სახელმწიფო, როგორც მაგალითად საქართველო, ან თუნდაც კავკასიის მასშტაბით, რომ შეძლებდა დამოუკიდებლად არსებობას. ასე რომ ნუ გავამკვირდა მხოლოდ იმ ადამიანს, მათ არ ჰქონდათ ასეთი მაგალითი. გარდა ამისა, ისინი ხედავდნენ, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები იქნებოდა მართლაც შეიქმნა, როგორც კი საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა და გამიჯუნა ტერიტორიული თუნდაც კავკასიაში. რადგანაც მოგეხსენებათ, ეთნიკურად ძალიან ჭრელია მოსახლეობა არ და სადღაც ასულ გასულიყო საზღვრები იყო ყოველთვის ძალიან დიდი პრობლემა და საბოლოო ჯამში ვთქვათ, რომ დღესაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს მოგეხსენებათ კავკასიაში. მაგალითად, როდესაც საქართველოს სომხეთმა აზერბაიჯანმა დამოუკიდებლობები გამოაცხადეს, სომხებს ჰქონდათ ეთნიკური პრინციპი გამიჯვნისა, ანუ სადაც სომხების ცხოვრება უნდა ყოფილიყო სომხეთის ტერიტორია, ქართველებს ჰქონდათ ისტორიული გამიჯვნის სურვილი, ანუ რაც იყო ისტორიულად თქვა საქართველოს ტერიტორია. ეს ისტორიულად რა იყო საქართველოს ტერიტორია, ასევე საკმაოდ რთული საქმეა, სამკადიო და საზღვრები, ისე როგორც საბოლოო ჯამში ზუსტად ეთნიკური საზღვრის გავლება ძალიან გაჩერდებოდა, როდესაც ესე როგორც დასავლეთში ხშირად ამბობენ, რომ ესე ხალიჩსავით იყო მრავალფეროვანი კავკასიაში მოსახლეობა.
ამ ეთნიკურ გამიჯვნის ბრალი იყო ის, რომ მაგალითად მუდმივი კონფლიქტია სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. მაშინ დაიწყო სწორათა და დღესაც მოგესალმებით ყარაბახის გარშემო იგივე ამბავი ტრიალებს. ასე რომ, როდესაც საქართველო და კავკასიაში ხელისუფლება, რომელიც იყო ეგრეთ წოდებული ოზაკომის სახით, ასობა ზაკავკასია კომისია ერქვა, რომელშიც ქართველი სოციალ-დემოკრატებიც შედიოდნენ, ასაკურველია, და უნდა ითქვას, როდესაც თებერვლის რევოლუციის შემდგომ მოხდა ძალაუფლების გადაცემა, ყველაზე ძლიერი და გავლენიანი პარტია კავკასიაში, არა მხოლოდ საქართველოში, იყო სოციალ-დემოკრატები. მეფის ნაცვალმა შეიძლება ითქვას, რომ მათ გადასცა ეს ძალაუფლება, მაგისაც ნაცვალის ბრუნდება უკან პეტერბურგში და მასთან შეგრებაზე იყვნენ რამოდენიმე ადამიანი, მათ შორის იყო მაგალითად ნოე ჟორდანია, თბილისის ქალაქის თავი, რომელიც თბილისის ქალაქის თავები ტრადიციულად მოიხსენებათ ამასაც თავის სხვადასხვა მიზეზი ქონდა, ძირითადად სომხები იყვნენ, სომეხი იყო ხატისოვი და აი ეს ხატისოვი ჟორდანია და რამოდენიმე კიდევ გავლენიანი პირი თავისთან დაბადიშა და მათ უთხრა ახლა თქვენ მოუარეთ ამ ხარს და მას შემდეგ სწორედ შეიძლება ითქვას, რომ სოციალ-დემოკრატიული პარტია იყო ყველაზე არამხოლოდ გავლენიანი, არამედ იყო საბოლოო ჯამში, რომელსაც რეალური ძალაუფლება ჰქონდა საქართველოში და კავკასიის მასშტაბით. და აი ამ განსაკუთრებულმა ამიერკავკასიის კომისიამ უარი თქვა, დამორჩილებოდა ახალ ძალაუფლებას, რომელიც ოქტომბრის რევოლუციის შემდგომ შაიგდა ოქტომბრის რევოლუციის შემდგომ ძალაუფლება პეტერბურგში, იმდროინდელ დედაქალაქში რუსეთის იმპერიის. აქედან ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება საქართველოს დამოუკიდებლობისაკენ ცვლილება. ერთ-ერთი ყველაზე გვიან, ვინც შეკრიბა ეგრეთ წოდებული ეროვნული საბჭო, იყვნენ ქართველები. მანამდე უკვე ბევრად უფრო ადრე, ჩვენამდე უკვე აი ამ პერიოდში, თებერვლიდან ოქტომბრამდე, ჩამოყალიბდა ეროვნული საბჭოები. საქართველოს ეროვნული საბჭოები მხოლოდ ნოემბერში ეროვნული ყრილობის შემდეგ ჩავიდა. სწორედ ეს ეროვნული საბჭოები იყო შემდგომში, რომელმაც მიიღო საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი 1918 წლის 26 მაისს. მანამდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ თებერვლის რევოლუციის შემდგომ ძალაუფლებაში მოსულმა დროებითმა მთავრობამ გამოაცხადა, რომ უნდა რუსეთის იმპერიისათვის შექმნილიყო, არჩეული უნდა ყოფილიყო პირველად რუსეთის ისტორიაში დემოკრატიულ პრინციპებზე პარლამენტი. მანამდე მეფის დროს ისიც იძულებით არსებობდა დუმა, რომელშიც არჩევნები არც თუ ისე დემოკრატიულად ხდებოდა და მიუხედავად ამისა, მას შემდეგ რაც პირველი დუმა შეიგრება მეფემის გაყარა იმის გამო, რომ ისეთი არ იყო როგორიც მასვე, მერე მეორე, მერე მესამე, აი პირველი მსოფლიო ომის დროს მეოთხე დუმა იყო, სადაც ნაწილი პირდაპირ ინიშნებოდა და არ ხდებოდა არჩევნები და მიუხედავად ამისა მაინც რაღაცა გარკვეული დემოკრატიის საფუძველი იყო, მაგრამ პირველად რუსეთის ისტორიაში მას შექმნილიყო პარლამენტი, რომელსაც დამფუძნებელი კრება უწოდეს. არ ვიცი, იცი თუ არა, დამფუძნებელ კრებას ჰქონდა ძალიან ცუდი ბედი იმის გამო, რომ დამფუძნებელი კრება სწორედ იმ დროს ხდებოდა, ამ დამფუძნებელი კრების არჩევნები, მაშინ არ იყო ხომ ესე ადვილად, რომ ერთ დღეში რო არის ახლა დღეს არჩევნები, რომ რამოდენიმე დღის განმავლობაში მდებარეობდა, სწორედ ამ დამფუძნებელი კრების არჩევნების პერიოდში ჩაიგდეს ბოლშევიკებმა ძალაუფლება ხელში. მათ ისეთი ძლიერი ძალაუფლება არ ჰქონდათ, რომ აეკრძალათ ეს დამფუძნებელი კრება, მათ მისცეს გარკვეულ ნაწილებში რუსეთისა საშუალება, რომ დამფუძნებელი კრების არჩევნები მომხდარიყო და მითუმეტეს ამიერკავკასიაში მოხდა ძალიან კარგად ამ დამფუძნებელი კრების არჩევა, რადგანაც აქ არ ვრცელდებოდა ბოლშევიკების ხელისუფლება და ამ არჩევნებას დაადასტურა სოციალ-დემოკრატები, ყველაზე გავლენიანი პარტია იყო ამიერკავკასიაში. შემდგომში, როდესაც შეიქმნა ამიერკავკასიის პარლამენტი, სწორედ აი იმ პროცენტული მონაცემებით შეიქმნა და ისეთი პროცენტული მონაცემებით შეიქმნა ამიერკავკასიის პარლამენტში,
რომელსაც სემია ცოტა შემდგომში. პარტიები, როგორც აი ამ დამფუძნებელი კრების არჩევნების შედეგია. რაც შეეხება დამფუძნებელ კრებას რუსეთში, ის მხოლოდ მოახერხა ერთ დღეს, 5 იანვარს 1918 წლის შეგრებილიყო, როდესაც დაინახეს დამფუძნებელი კრების წევრობა და ყველანი არ ჩავიდნენ, იმიტომ რომ ბოლშევიკებს საკმაოდ გაძლიერებულად ჰქონდათ ხელში აღებული ძალაუფლება ამ პროვინციაში. პეტერბურგში მიმოწვა ძალიან გაჭირდა, სამოქალაქო ომი იწყებოდა. მიუხედავად ამისა, ის ნაწილი დამფუძნებელი კრების, რომელიც პეტერბურგში ეგრივა, მიუხედავად რომ ბოლშევიკები მათ აღარ მისცემდნენ საშუალებას, რომ მეორე დღესაც შეგრებილიყვნენ და არაპირებდნენ, რომ ღამით დაეტოვებინათ აი ეს შენობა, სადაც ხდებოდა დამფუძნებელი კრების შეხვედრა. და მაშინ ასე დამთავრდა ერთადერთი მცდელობა რუსეთში, არ ჩავთვლით შემდგომ საბჭოთა კავშირის დროს, შემდგომ იყო რასაგვარი იელცინის დროს რაღაცა მსგავსი, პრინციპში ერთადერთი მცდელობა მაინც ეს დამფუძნებელი კრება იყო, მაშინ ძალიან უადრო დამთავრდა ერთ-ერთმა ჩარისკაცმა, რომელიც იყო ყარაული ამ შენობისა, შევიდა, როდესაც დაინახა ესენი არიშლებოდნენ და უთხრა ყარაული დაიღალა, ეხლა დაიშალინოთ, ესე დაიშალა ერთადერთი მცდელობა პრინციპში რუსეთში დემოკრატიის აღმშენებლობის, ყოველ შემთხვევაში პარლამენტარიზმის. ოდა საქართველოში ჯერ, როგორც ვახსენებ, კავკასიის პარლამენტი შეიძლება უფრო თან პროცენტული მონაცემებით გაზარდეს უბრალოდ ეს რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც ამიერკავკასიის პარლამენტში იყვნენ, მაგრამ მერე მოგხსენებათ, რომ ომი მიმდინარეობდა, რუსეთის ხელისუფლებამ, რუსული ჯარების ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა, რომ მას აღარ შეეძლო ამ ფრონტის შეკავება. ქართულ და სომხურ ნაწილებად გაიყო ფრონტი ოსმალეთის იმპერიასთან მიმართებაში. მერე ეს ფრონტიც მოიშალა, ვერ უძლებდნენ და სასტიკი პირობები შეიქმნა. ოსმალეთის მხარე ითხოვდა, რომ ვისთან უნდა ესაუბრათ მათ და ამ დროს აქ იყო დროებითი, ასე ვთქვათ, ხელისუფლება, რომელიც არ აღიარებდა ხელისუფლებას პეტერბურგში, მაგრამ ამავე დროს არ ამბობდა, რომ დამოუკიდებელი ვარ და შეიძლება ითქვას, ოსმალეთის ზეწოლით მოხდა ამიერკავკასიის დამოუკიდებლობის გამოცხადება აპრილში 1918 წლის და მხოლოდ რამოდენ ერთი თვის განმავლობაში იყო ეს ერთად ცოტა მეტი რამოდენ თვის და იყო არსებობდა ეს სახელმწიფო, სანამ 26 მაის, როდესაც უკვე თურქები, ოსმალოები შემოვიდნენ ბათუმში და ხდებოდა ბათუმის კონფერენცია, რომელზედაც საქართველოს ამიერკავკასიის უპროსორეთ დელეგაციის ხელმძღვანელი იყო აკადი ჩხენკელი. აი ამ დროს არსებობს ძალიან საინტერესო მიმოწერა ბათუმსა და თბილისს შორის. აკადი ჩხენკელი წერს, ასე ვთქვათ, სოციალ-დემოკრატი თვითონაც ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო, ხელმძღვანელებს ნოე ჟორდანიასა და ნოე რამიშვილს, მაგრამ იგიდან წერილებს, რომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა. გერმანელები პირდებიან, რომ ამ საქართველოს დამოუკიდებლობას ხარში ამოუდგებიან. გერმანელებს ძალიან დიდი როლი დაეკისრათ ამ დროს, 26 მაის სის ამბავში, რადგანაც რომ არა გერმანელებისაგან გარკვეული გარანტიები, ალბათ ეს საქმე კიდევ უფრო გაჯანმრთელდებოდა. და მიუხედავად ამისა, ქედან სულ მიდის პასუხებულ, ჯერ ადრეა, ჯერ არ ვართ ამისათვის და, მაგრამ მერე, როდესაც უკვე თურქების შედევა გრძელდება და საერთოდ საქართველოს ბედი უნდა გადაწყდეს, როდესაც ასევე ძალიან რთულ მდგომარეობაშია სომხეთი, ის რომ აზერბაიჯანებს სიმპათიები თურქებისადმი აქვს და არა ვთქვათ იგივე სომხებისადმიც თავისთავად ცხადია, საქართველოს ფაქტობრივი ხელმძღვანელობა ხედავს, რომ აუცილებელია, რომ გამოცხადდეს დამოუკიდებლობა და აი ეს უდღეული ამიერკავკასიის სეიმი 26 მაის, მას შემდეგ რაც ქართველებმა ეს თავიანთი აზრი სომხებს გააცნეს ერთი დღით ადრე, ასე ნოე ჟორდანია წერს, და სომხებმა თქვეს, რომ თუ სხვა გზას ვერ ხედავთ, ჩვენ ვერაფრით ვერ შეგიშვით ხელსო. 26 მაის დღის განმავლობაში ხდება
სტომა, მოგეხსენებათ ალბათ სადაც ხდება ეს სტომა, ეს არის დღევანდელი პიონერთა სასახლე, სადაც პირველი საქართველოს პარლამენტი შემდგომში შეიკრიბა. და აი 26 მაისს მერე უღან 5 საათზე შეიკრიბება საქართველოს ეროვნული საბჭო, რომელიც მერე გამოაცხადებს, უკვე მომზადებული აქვს მათ ეს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, წაიკითხავენ და ყველა ეს ადამიანი, რომელიც იქ მომის ესწრებოდა, უკლებლი ხელს მოაწერს ამ აქტს. ეს არის მოკლედ ძალიან, როგორ მივედით, ვთქვათ 26 მაისს. უნდა ითქვას, რომ ის რესპუბლიკა, რომელიც საქართველოში შეიქმნა, იმ დროისათვის იყო ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული ქვეყანა. საქართველოში სწორედ აი ამ დროებითმა პარლამენტმა, ეროვნული საბჭოს სახით, გადაწყვიტა, რომ ასევე საქართველოში უნდა არჩეულიყო დამფუძნებელი კრება. დამფუძნებელი ქვეყანა პირველად იქნება და დავალება აი ამ კრებისა იყო, რომ ამ კრებას უნდა შეემუშავებინა საქართველოს კონსტიტუცია და შემდგომში მოხდებოდა არჩევნები ჩვეულებრივად პარლამენტის. მართლაც 1919 წლის მარტში საქართველოში მოხდა ამ დამფუძნებელი კრების არჩევნები და დამფუძნებელმა კრებამ, რომელიც შემდგომში შეიკრიბა, თავიდან აღიარა 26 მაისის აქტის ძალაში ყოფნა და აი თქვენთვის ყველა რომ გინახავთ, ალბათ ძალიან ლამაზ ფურცელზე, ჩარჩოში რომ არის აი ეს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, სწორედ 1919 წელს ხელმოწერილია და 1918 წელს. 1918 წლის აქტი არის ორი ჩვეულებრივი ფურცელი დაბეჭდილი. მაშინ ძალიან იშვიათი იყო ქართული საბეჭდი მანქანები, ასეთ ქართულ საბეჭდ მანქანაზე ყოველგვარი რამე ჩარჩოებისა და ორნამენტების გარეშე, იმასაც მერე კიდე ერთი ფურცელი აქვს დამატებული, სადაც ხელმოწერებია მეორე ბორდის ბოლოში ეს არის ხელმოწერები და შემდგომში მესამე ფურცელიც არსებობს ხელმოწერებით. ასე უბრალო შეიძლება ითქვას ფურცელზეა სინამდვილეში რეალური დამოუკიდებლობის აქტი წარმოდგენილი. უნდა ითქვას, რომ როგორც რუსეთის დამფუძნებელი კრების არჩევნების არ უნდა დაგვაუწყდეს, ასევე ჩვენი საქართველოს დამფუძნებელი კრების არჩევა 1919 წელს იმ ხრივათაც იყო საინტერესო, მაგალითად, რომ ამ ხრივ ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული იყო რუსეთის იმპერია ჯერ და მერე თქვა საქართველოს, მაგრამ ამავე დროს აზერბაიჯანის იყო პირველი ისლამური სახელმწიფო საერთოდ, სადაც ქალებს არა მარტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება ჰქონდათ, არამედ უფლება ჰქონდათ არჩეული ყოფილიყვნენ სახელმწიფო უმაღლეს ორგანოებში, როგორც იყო მაგალითად დაფე დამფუძნებელი კრება შემდგომში პარლამენტი, რაც გამოიმენეს კიდეს ქართულმა ქალებმა და მაგალითად სოციალ-დემოკრატების სიით ხუთი ქალი იყო დამფუძნებელი კრების წევრი. მინდა ითქვა, რომ ბევრად უფრო გვია მოხდა იგივე საფრანგეთში, დიდ ბრიტანეთში, ასე რომ ამ მხრივ ჩვენ შეგვიძლია ვიამბოთ, რომ თუნდაც ქალების თანასწორობის მხრიდან ეს ქვეყანა იყო ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული ქვეყანა. და დამფუძნებელმა კრებამ მოახერხა ის, რომ რა დავალებაც ჰქონდა, რომ შეესრულებინა. სწორედ იმ პერიოდში, როდესაც შემდგომში რუსეთის უკვე დაწითრებული წითელი არმია შემოვიდა საქართველოში, სწორედ იმ პერიოდში მიდიოდა თბილისში სტომები 1921 წლის თებერვალში და საქართველომ დამფუძნებლობა მიიღო საქართველოს კონსტიტუცია. ძალიან მოკლედ, ბევრად უფრო მოკლეა, ვიდრე დღევანდელი ჩვენი კონსტიტუცია, სადაც ჩამოყალიბებული იყო ამ ქვეყნის ძირითადი მართველობის პრინციპები და ძირითადი სამართლებრივი პრინციპები, რომლებიც იმ დროისათვის ასევე ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია იყო. სამწუხაროდ, სწორედ აი ამ წითელი არმიის შემოტევის გამო, თქვენ რომ ნახოთ პირველი ნაბეჭდი, ეს კონსტიტუცია, თქვენ ნახავთ, რომ ის არ არის თბილისში დაბეჭდილი, რადგან ერთს კი მოასწრეს თბილისში დაბეჭდილად, არამედ დაბეჭდილია ბათუმში, სადაც თბილისიდან გადასული ხელისუფლება, როგორც მთავრობა, ასევე პარლამენტი იმყოფებოდა და აი ამ პირველ საქართველოში დაბეჭდილ კონსტიტუციას ქვემოთ ბათუმი აწერია 1921 წელს და არა თბილისში.
ის რომ ჩვენი რესპუბლიკის დამოუკიდებლობა ძალიან მოკლე აღმოჩნდა, ის რომ ჩვენ ვერ შევინაჩუნე ჩვენი დამოუკიდებლობა, ვასწავლით ძალიან ბევრს ჩემი აზრით, ეს არის ის რომ ქვეყანამ, ხალხმა უნდა იბრძოლოს საკუთარი დამოუკიდებლობის ბოლომდე და ვასწავლით იმას რომ საშიშროებები ძალიან ბევრია, მაგრამ ჩვენ ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ იმისათვის, რომ ამ ჩვენს დამოუკიდებლობას ისეთ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში, როგორც საქართველო არის, ყოველთვის რაღაცა ებუქრება, მით უმეტეს, ოდესაც ყავ ჩრდილოეთით დღემდე მე-19 საუკუნის იმპერიალიზმით მოაზროვნე ქვეყანა, როგორც არის რუსეთი, მინდა მას ერქვას რუსეთის იმპერია, მინდა მას ერქვას საბჭოთა რუსეთი და კიდე მას ერქვას რუსეთის ფედერაცია, სამწუხარო საქართველო არის ამ ქვეყნის მიმართებაში ძალიან დიდი საშიშროება ელის ამ ქვეყნის. ასევე ჩვენ ხედავთ სხვა პრობლემებიც არის ამ ჩვენს გეოგრაფიულ ტერიტორიაზე და ჩვენ ყოველთვის ვიყოთ მზად, უნდა გვახსოვდეს გადაემართა პირველ რესპუბლიკას, არ დავიწყოთ ის და მე ვფიქრობ, თუ ჩვენ გვინდა რომ ავაშენოთ ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფო, ჩვენ უნდა გვახსოვდეს აი ეს პირველ რესპუბლიკას. იმის გამო რომ აი ცოდნის გარეშე თუ რას წარმოადგენდა პირველ რესპუბლიკა, მე რას წარმოადგენდა, ამაზე მე ძალიან შეახლაბარებო ხოლმე. აი საბჭოთა ძალაუფლება, რომელიც საქართველოში იყო, ძალიან ძნელი იქნება ვიაროთ შორს მომავლისაკენ, უკეთესი მომავლისაკენ საქართველოსთვის. სამწუხაროდ ამ ხრივაც ძალიან ცოტა არის საქართველოში გაკეთებული. ქვენ რომ გინდოთ რაიმე წიგნი წაიკითხოთ, მოკლედ, რომელიც ქვენ მოგიყვება, თუ რა ხდებოდა 1917-1921 წლებში საქართველოში, ქვენ ვერ ნახავთ ვერანაირ წიგნს. ეს არის სამარცხვინო ქვეყნისათვის, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა ისტორია აინტერესებს, უყვარს და ასე შემდეგ. იმ დროინდა მე ხელისუფლებამ იცოდა, როგორიც სულგი იქნებოდით ალბათ, რა ქვია, დოკუმენტების გამოქვეყნებაში და რამოდენიმე იმ დროს ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტი მათვე აქვთ გამოქვეყნებული, მაგალითად საგარეო ურთიერთობებთან დაკავშირებით და რაღაც კრებულები არა. საქართველო ვერ მოახერხა 25 წლის განმავლობაში ვერც ერთი დოკუმენტების კრებულის გამოცემა აი ამ დამოუკიდებლობის პერიოდთან დაკავშირებით, ვერც ერთი. აღლაპარაკობ, რომ ამა თუ იმ ჟურნალში და იმაში თითო-თითოდ არის რაღაცები გამოქვეყნებული. აი მაგალითად ჩვენმა მეზობელმა აზერბაიჯანმა მთელი კორპუსი აქვს გამოცემული. შეიძლება ვთქვათ, რომ დიდრები არიან და ამის გამო ეს არა პორტოფოლიო სიმდიდრის საკითხი. აი მთელი კორპუსი გამოცემული, დამოუკიდებელი აზერბაიჯანული ბიუროთ უფრო მოკლე იყო, ვიდრე ჩვენი, რადგანაც აზერბაიჯანში 1920 წელს შევიდნენ უკვე ბოლშევიკები და იქ დაამყარეს თავიანთი ძალაუფლება. მაგრამ აი აზერბაიჯანსაც კი აქვს გამოცემული, სომხებსაც აქვს გამოცემული უამრავი სხვადასხვა წიგნი ამ პირველი დამოუკიდებლობის შესახებ. ჩვენ თუ წაიკითხავთ მაინც და მაინც უცხოელის დაწერილი იარი ამოდენიმე წიგნი, რომელიც მართლა შეიძლება სტივენ ჯონს მაგალითად ვიღა ირჩიოთ თუ წაიკითხოთ, სხვა არ არის. იმაზე აღლაპარაკობ, როგორ ტენდენციურად იწერება საქართველოში ისტორია, სიმპათია, ანტიპათიები. აი მაგალითად იგივეს რო დაუბრუნდეთ ჩემი მოკლე მოხსენების ბოლოს, აი გაუთავებდათ, გაიგოთ, აი ეს ფერები მაგალითად არ მოსწონს ზოგიერთ თუმცა ფერებში ყოფილა საქმე. ის რომ მაგალითად რატომ იყო ესეთი ნაკლები დაინტერესება პირველ რესპუბლიკაში, იმიტომ რომ სოციალ-დემოკრატები არ ვარგოდნენ თურმე. რატომ იყო რა ქვია ასე პირველი რესპუბლიკი ცოტა და იმიტომ რომ მაგალითად ვერ შევინარჩუნეთ დამოუკიდებლობა და ვიღაცის ხო ბრალი იყო ეს მაგალითად თუნდაც იგივე სოციალ-დემოკრატია, მან არ სწამდა საქართველოს და აი ესეთი რაღაცა აბსურდული მითები არის სავსე საქართველოს ისტორია და ასეთი მითოლოგიზაციით ჩვენ ძალიან შორს ვაწავთ. ჩვენ ვჭირდება კარგი ნორმალური შუდაც საუნივერსიტეტო სასკოლო სახელმძღვანელო პროექტი პატრიოტიზმი. საერთოდ რა ხდებოდა მე-20 საუკუნის საქართველოში? მე-20 საუკუნეა ჩვენ უახლესი საუკუნე. ჩვენ ყოველთვის ხოლმე 21 საუკუნის დასაწყისში ეხლა. და აი მაგალითად როგორი იყო შემდგომში ამოუკიდებლობის გამოცხადება, არა ზვიადისტური თქვათ თვალთახედვიდან დაიწეროს და არა თქვათ რა ქვია ანტიზვიადისტური თვალთახედვიდან, არამედ დაიწეროს თუ მართლა რა პრობლემები იყო და როგორი იყო მაგალითად პირველ წლებში
ჩვენი თავიდან მიღწეული დამოუკიდებლობისა ასეთსაც სამწუხარო ჩვენ ვერ ნახავთ. არის სრულიად იდეოლოგიზირებული, ისე როგორც საბჭოთა დროს იყო იდეოლოგიზირებული ისტორია. ამიტომაც მსგავს შეხვედრებს, თუნდაც აი ასეთ ფორმატში, მე ვფიქრობ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა საზოგადოებამ ისაუბროს ამ თემებთან დაკავშირებით, იფიქროს ამაზე სხვადასხვა კუთხით. მე მაგალითად შემეძლო დღეს ასევე ძალიან მოკლედ თქვათ, ან რატომაც არა უფრო ფართედაც ვესაუბრა მაგალითად იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამ მოკლე პერიოდის განმავლობაში როგორი საინტერესო კულტურული ცხოვრება იყო საქართველოში. უაღრესად საინტერესო კულტურული ცხოვრება იყო ამ დროს საქართველოში. ამაში სხვათა შორის მე არ მინდა რომ რაღაცა გამომივიდეს, რომ ანტირუსულად დაწყობი. იღებდა რუსების მონაწილეობა. საქართველოში გამოიქცა ძალიან გამოეხსნენ აი ამ რევოლუციებსა და შიმშილს უამრავი რუსი კულტურის მოღვაწე. და მათთან სიმბიოზში შეიქმნა უაღრესად საინტერესო თბილისის ავანგარდი მაგალითად, რომელიც აი ძალიან იშვიათია, რომ ასე პატარა ქვეყანაში, პატარა ქალაქში შესაძლებელი იყოს ასეთი უაღრესად საინტერესო ავანგარდული მოძრაობა არსებობდეს, როგორც მაგალითად იყო თბილისში. რომელიც მერე გარკვეულწილად 20-იან წლებში ცოტა შედარებით ხელოვნების დარგში საბჭოთა ხელისუფლება ლიბერალური იყო გასტანა, მაგრამ მერე მოახჩეს ყოველგვარი ესეთი დამოუკიდებელი გამოვლინებები თუნდაც ხელოვნებისა და კულტურის დარგში როშეთა. და ბევრ თემაზე შეიძლება ლაპარაკი, მაგალითად გუშინ ეკონომიკაზე იყო, ხო, ლაპარაკი. ესეც მაგალითად ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ სოციალ-დემოკრატებს მიგან კარგად არ შეეძლო ქვეყნის მართვა და ასე შემდეგ და თავიდანვე არ შემოიღეს. ბოდიში მომთხოვდა, მაგრამ იყო პირველი მსოფლიო ომი, ეს იყო წარმოუდგენელი ნგრევის ეპოქა. საქართველო კი არა, საფრანგეთი, გერმანია მაგალითად ამ ომის შედეგად რაღაც ძალიან დიდი ხანი დაჭირდა, რომ მაგალითად ფეხზე დამდგარიყო. და საქართველოში, როდესაც დაიშალა იმპერია, როდესაც ჩვენ საზღვრებთან მიმდინარეობდა ომი, როდესაც გარკვეული ნაწილი საქართველოს, რომელიც დღესაც მაგალითად თურქეთში არის დაკავებული იყო, როდესაც ბრძოლა მიმდინარეობდა ბათუმისათვის, როდესაც თურქები შემოვიდნენ გურიაში, დაკავებული იყო ახალციხე და ახალქალაქი. აი ესეთ პერიოდშიც კი აი ამ ხელისუფლებამ შეძლო შედარებით სტაბილურობის მიღწევა და თუნდაც სრულიად ინფლაციის პირობებში ჩვენს გარშემო ყავდა, ჩვენთანაც აბსოლუტურად ინფლაციური იყო, რაც აქვეა მდგომარეობა და უამრავი ქართული კუპონი არსებობდა და მაშინაც იყო რაღაც მილიონიანი კუპონები. მიუხედავად ამისა, ბევრად უფრო ძლიერი იყო ქართული ვალუტა, ვიდრე მაგალითად იგივე რუსეთში. და როდესაც რუსები შემოვიდნენ, ფაქტობრივად 21-ს ძალადობრივად გაუქმეს ეს ქართული ეროვნული ვალუტა. და შეუფარდეს რუსებს. ესეც ეკონომიკური გრევისა და ეკონომიური სიბუხჭირის სხვათაშორის მიზნობრივად გამოწვევის შეიძლება მაგალითად ჩავთვალოთ. ასე რომ, რა ქვია, ესე ადვილად გადასაწყვეტი, რომ თქვა, ვიღაც ვარგოდა და ან არ ვარგოდა, ესე არ არის, საკმაოდ რთული არის. რატომ დატოვეს მაგალითად 1921 წლის 25 თებერვლის ღამი თბილისი, ესეც კითხვა არის, რომელსაც პასუხები უნდა გაეცეს, სხვადასხვა შესაძლებლობებია. ამასთან დაკავშირებით უნდა არსებობდეს მეცნიერული და არა სიმპათია ანტიპათიაზე დამყარებული საუბარი და დისკუსი. და არგუმენტირებული, რაზეც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა ძალიან შორს არის, ჩვენ ხედავთ პარლამენტში დღევანდელ საკითხებზე, როდესაც არის ხოლმე საუბარი, არგუმენტებით კი არ ხდება საუბარი, ამით ხდება რაღაცა გაგონილი, შეიძლება მეზობლისგან ან ქუჩაში არგუმენტირება და აქედან ცოტა არ იყოს შორსმაძავი. იგივე როდესაც ლაპარაკობ იმასთან დაკავშირებით, დოკუმენტები უნდა გამოიცეს, თუნდაც აქვეა ეროვნული საბჭოს ნაწილი დოკუმენტებისა თავის დროზეც არის გამოსემული, ესე იბეჭდებოდა ხოლმე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამასთან დაკავშირებით, ახლა მიმდინარეობს საუბარი, რომ 2018 წლისათვის, როცა 100 წელი იქნება საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებით და აი სიგნალში ამ პერიოდისათვის ასევე სხვადასხვა ჯგუფები, რომელიც ფიქრობენ იმაზე, რომ ესეთი დოკუმენტები გამოცხადდეს, ციგნები გამოცხადდეს, ამას დაკავშირებით ფიქრობენ, რომ კარგი დიდი გამოფენაც არ იქნებოდა ცუდი, რომ გამოიცეს თუნდაც დამფუძნებელი კრების ოქმები. თქვენ ნახავთ, როდესაც წაიკითხავთ დამფუძნებელი კრების ოქმებს, რამდენად უფრო წინ იყო დღევანდელ საქართველოს პარლამენტთან შედარებით იმდროინდელი საქართველოს პარლამენტი. თქვენ გაოცნებით, რამდენად არგუმენტირებულად შეეძლოს ადამიანებს საუბარი და რამდენად უფრო მაღალი დონე იყო დისკუსიებისა ამ პარლამენტში.
თქვენ გაოცნებით რომ მართლაც შეადაროთ არ იმას როგორ ბევრად უფრო მომზადებული იყო ქართული საზოგადოება მაშინ დამოუკიდებლობისათვის ვიდრე შეიძლება 25 წლის თავზე არის დღეს საქართველოს ძალ მართლაც დამოუკიდებლობისათვის და აღმშენებლობისათვის შემდგომს ასე რომ რაც უფრო მეტი გვეცოდინება პირველ რესპუბლიკის შესახებ მით უფრო მეტი შანსი გვაქვს რომ ჩვენი ქვეყანა უკეთესი იყოს მომავალში ისე როგორც რაც უფრო მეტი გვეცოდინება საბჭოთა წარსული შესახებ მით უფრო მეტი შანსი გვაქვს გავთავისუფლოთ ამ საბჭოთა წარსულს მადლობა ყურადღებისათვის მე მზადდა რომ ამდენად ჩენოდა საუბროთ და რაიმე კითხვები არის ძალიან გამიხარდება და ძალიან მაყოფილი ვიქნები თუ დასვავთ საერთოდ საქართველოში კითხვები დასვა არ უყვართ ხოლმე ცოტა ამხრივ არის ახლა პროგრესი მაგალითად იგი 90-იან წლებში კითხვებს არ სვავდნენ ხოლმე ძალიან ხშირად უცხოელები რომ ჩამოდნენ აუცილებლად აუცილებლად ხაგინახეთ უცხოელები რომ ჩამოდნენ ახლა ახლავე სოფის მე რაღაცა პერმოშონალაზე საუბრობდი და სოფის მე მეუბნებოდა ქართული კითხვის ასვან ან არ დაინტერესა და ამაზეა მე მიხდებოდა რომ უკვე გამშვიდება რომ არა არა საინტერესოა შეიძლება იყოს მაგრამ ქართული კითხვია რომ კითხვის დასმა აჩვენებს ალბათ იმას რომ მან არ იცის რასა და ზუსტად ეუკვირდება ეს ან საერთოდ პირველ ასაკში არის ან მეორე ვარიანტი იყო რომ კომენტარს აკეთებს რომ ზარაშუბის ახალი მაგის საუბრებს ნინო შანავა მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება და შეხედულება ეროვნული საბჭოს მიერ მიღებულ კონსტიტუციას მას რომ რეალურად ემოქმედა რეალურად რომ ემოქმედა და არ ყოფილიყო ბოლო 4 თვისთვის შექმნილი კონსტიტუცია როგორ წარმართებოდა მოვლენები როგორ შეიძლებოდა რაღაც ისტორია შეცვლილიყო იმიტომ რომ ამ საკითხს ვფიქრობ არაერთგვაროვან შეხედულებები არის საფია, ოდესაც უბრალოდ ვერ მოასწარით ამ კონსტიტუციის გამოყენება და ცხოვრებაში გატარება, ხო? თვითონ ამ კონსტიტუციაში რა წერია? ვეჭვობ, რომ რაღაცა ორაზროვნებას დიდად იწოდეს, ძალიან მოკლედ როგორც გითხარით და წერია პრინციპში, რაც იმ დროინდელ დემოკრატიულ სტანდარტებს შეესაბამებოდა, ისაკითხები, რომელიც მაგალითად ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ იყო, მაგალითად აფხაზეთის სტატუსთან დაკავშირებით ღიად იყო დატოვებული და შემდგომში უნდა გადაწყვეტილიყო. მართლაც მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე იმ დროისათვის პროგრესული კონსტიტუცია და ხა თურმეობითი და რა გამოხდებოდა ფორმები ძალიან ძნელია ისტორიაში, მოხდა ის რაც მოხდა, რამდენადაც სამწუხარო არ უნდა იყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს კონსტიტუცია კაი საფუძველი იქნებოდა დემოკრატიულ წესიერი ქვეყნის ასაშენებლად, რომელიც გზაზე მართლაც ვიდა. ჩვენ მაგალითად იგივე ჩვენ მეზობლებთან შედარებით ყველაზე ყველა ამას ამოს ყველაზე უფრო სტაბილურობა ჰქონდა მიუხედავად იმისა რომ ფაქტობრივად მთელი ეს წლები 3-4 წელი იყო მუდმივი სამოქალაქო ომის თუ დაძაბულობის ინტერვენციის წლები და მიუხედავად ამისა ჩვენ მოახერხეთ რომ დემოკრატიული სტრუქტურები შექმნილიყო ამ ქვეყანაში თვითმმართველობისა ჩვენ მოახერხეთ რომ შექმნილიყო რაფია დემოკრატიულად არჩეული პარლამენტის ხაზზე არავის არ დაუსვამს კითხვა რომ იქ რაღაცა გაყალბება ხდებოდა ოდესმე არც მოფიქრებიათ რომ საერთოდ შეიძლება და გაყალბება და ჩვენ გვახსოვს რომ რაფია მთელი ეს წლები სუბმუდმივად გაყალბებაზე საუბრობთ არჩევნების და მაგალითად არავის არ დაუყენებია ჩვენს რომ თქვა სოციალ-დემოკრატები რომ იღებდნენ უმრავლესობას სამიზნე სოციალ-დემოკრატების თავრობა ლეგიტიმური იყო თუ არ იყო ამ დროის განმავლობაში. ასე რომ, ჩემი საზრით საქართველო იყო კარგ გზაზე და ძალიან კარგი შანსები ჰქონდა, რომ არა ეს რუსეთის იმპერიალიზმი იყო გასაბჭოებულისა და მათ შორის დიდი წვლილი ქართველი ბოლშევიკები, როგორც იყვნენ დასაბურელია სტალინი, სერგოჯონიკიძე და ბევრი სხვა. მაგალითად იგივენი, რომლებიც შედიოდნენ მერე აი ამ რევოლუციურ კომიტეტში, რომელმაც მე ძალაუფლება იყო საქართველოს უღურების იყო მაგალითად ბუდუნდივანი, რომელიც მე როდესაც თვითონ სტანგვა დაიჭერა, როგორც ამბობენ
ამბობდა რომ უარესის ლისი ვარ ადრიანოს შემოქმნის დამოუკიდებლობა ამ ბოლშევიკებს ჩაუვიდა ხელში არის ლეგენდა შესაძლებელია მაგრამ ხაიცად ხალხურ ლეგენდებს რაღაცა თავიანთი მარცხვალი სიმართლის აქვს ისე როგორც აი ფილიპო მახარაძე და მავალი სხვა მე ვფიქრობ რომ ეს იქნებოდა ძალიან კარგი საფუძველი დემოკრატიული პროცესისთვის დიახ იცით რა არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი ეს ხალხი რომელიც აშენებდა ამ ქვეყანას ეს ადამიანები იყვნენ ადამიანები რომლებიც აი ამ დიდ იმპერიაში გაიზარდნენ ხო მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ხშირად შეგვიძლია თქვა რომ ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო ბევრად უფრო მეტი თავისუფლება იყო რუსეთის იმპერიაში ვიდრე მაგალითად შემდგომში საბჭოთა კავშირში უფრო თავისუფალ გარემოში აღიზარდნენ ეს ადამიანები. უფრო თავისუფალ მიუხედავად ცენზურაც არსებობს, ცენზურას ებრძოდნენ, მაგრამ რაღაცა სამართლებრივი ჩარჩოები საბურავად არსებობდა. საბჭოთა ხელისუფლებამ სრულად განაგურა სამართლებრივი ჩარჩო. აღარანაირი სამართლები არ არსებობდა. ის სამართალიც კი რომელიც საბჭოთა ხელისუფლების მიერ იყო შემოღებული, იმ სამართალსაც არავინ არ იცოდა. ამიტომაც აი ეს ადამიანები, მე ეს ადამიანები უფრო ადამიანი როცა უცხოეთში ძალიან ხშირად იყო. მათ ჰქონდა ძალიან ფართე ხედვა სამყაროსი. გასხოვებით იმ ადამიანებისგან, რომელსაც თუნდაც შემდგომში საქართველოს თავიდან დამოუკიდებლობისკენ მიდიოდა. მაგრამ ეს მათი ბრალი არ არის. იმის ბრალი იყო, რომ საბჭოთა კავშირი ყოველსა ჩაკეტილი, არავის არ უშობდა გარეთ და ასე შემდგომ. და ეს ადამიანები, რომელსაც მიმოწერა ჰქონდა, რომლებსაც ჰქონდათ ურთიერთობა იმ დროინდელ პროგრესულ სამყაროსთან. ამიტომაც რა ქვია მათ წარმოდგენა იმის თუ როგორი უნდა ყოფილიყო მათი ქვეყანა თუ როგორი უნდათ მათი ქვეყანა ყოფილიყო ძალიან უფრო მეტად უფრო ჩამოყალიბებული ჰქონდათ ვიდრე ჩვენ მოახერხეთ თუნდაც ამ დემოკრატიის განმავლობაში დღეს მათ იცოდნენ რომ ეს ქვეყანა უნდა ყოფილიყო ევროპულიაც არასოდეს არ ნიშნავს რომ ეს არის რაღაც აზიის ძინავდე მიმართული მათ იცოდნენ ჩვენ მაგალითად რა ქვია ევროპები და ამ გარემოცვაში და ეს არის ყო რა ქვია რაღაცა აი ესეთი ძალიან შავთეთრი ხედვა და ამავე დროს ამ ადამიანებს ეცოდნენ საითკენ მიდის საერთოდ იმ დროს თქვა კაცობრიობა რა არის თქვა დემოკრატია ბევრად უკეთესად იცოდნენ ვიდრე დღეს წარმოვიდგენი ეს ჩვენ რო შევხედოთ თუნდაც ეკლესიას ქართულს იმ დროინდელი პირველი ნაბიჯი დამოუკიდებლობისაგან საქართველოს არის ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა ბათაჩოს ეკლესიის შინრიდან როგორი პროგრესული ადამიანები არის როგორი თანამედროვეა ქართული ეკლესია თუნდაც ის რომ მაგალითად ხდება სწორედ ამ პერიოდში ესეც უნდა თქვათ რომ ეს რუსეთის დროებითი მთავრობის მიერ მოხდა ამ გადაწყვეტა ეს მიღება გადასვლა თუნდაც ახალ კალენდარში ქართული ეკლესიის გადავიდა მაშინ ახალ კალენდარში გადასვლა უნდა მოხდარიყო და მე 20 წელში უკან დავუბრუნდით აი ამ ეგაცოდებულ ძველ სტილს. ჩვენ ვხედავთ რომ ადამიანები ბევრად უფრო ღია, ტოლერანტურები დემოკრატიისათვის მზადყოფნაში იყვნენ, ვიდრე ისინი არიან ხშირად ქვეყნის მეშვეობები. ნებისმიერ მთავრობაში რომ ჩვენ ყოლია დამოუკიდებლობის შემდგომ იმათან შედარებით მეუწოდებ ბევრად უფრო წინწასულები იყვნენ იმ დროს. ამ რომ კონსტიტუცია შეძლებამისად ძალიან კარგად იყო ჩემი საზრებით დაწერილი. დიახ. ძამე. კითხავს ესეთი. ოკუპაციის თემა ხელვანდელ რეალობაშიც არსებობს ჩვენ როგორც რუსეთის ქვედან ისე დაახლოებით არის ხოლმე არსებობს სხვადასხვა უკანასკნელს გააჩნიათ ამისგან სწრაფვა. თქვენ როგორც მკვლევარი და როგორც აი ამ ეპოქის კარგად მსოდნელი, თან მეკნება ესეთი შეკითხვა. რა ნაბიჯებია გადასარტყმელი როგორც საზოგადოების მხრიდან, ისე მთავრობის მხრიდან, რომ მომავალი მინიმუმ 50-60 წლის განმავლობაში კიდე შენარჩუნებული იქნას საქართველოს დამოუკიდებლობა და საერთაშორისო ზონის. იმ დროს საქართველოს ხელისუფალმის მიუხედავად იმისა, რომ 1918 წელს საქართველოს გამოაცხადა, რომ იქნებოდა ნეიტრალური ომებში. ომი მიმდიოდა. არ უნდა დავაბიწყდეს, რომ
ეს დამოკიდებ როგორც უკვე ვახსენე 26 მაისს ნაწილობრივ მაინც არის გერმანიის გავლენის გამოცხადება. ყოველ შემთხვევაში 26 მაისისათვის გამოცხადება გერმანიის გავლენით. ალბათ მოხდებოდა ცოტა უფრო კი. გერმანელების ჯარჯომ არ შემოსულიყო საქართველოში. დიდი საშიშროება იყო, რომ თუ სრულიად არა ოსმალეთის ჯარები უფრო დიდ ტერიტორიის ოკუპაციას მოახდენენ. მიუხედავად ამისა, უნდა ვთქვა, რომ გერმანელებს არ მოუყვებიათ საქართველოსათვის თავზე გერმანიის მეკავშირეობა ამ ომში. როდესაც გერმანელები წავიდნენ, მერეც ბრიტანელები შემოვიდნენ, შეიძლება ითქვას, რომ ბრიტანელები გერმანელებზე უფრო სუდათ იყვნენ საქართველოს დამოუკიდებლობისადმი განწყობილებმა, ამასაც არ აქვს საბოლოო ჯამში დიდი მნიშვნელობა. მეტად რომ ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ გვინდოდა დამოუკიდებლობა და ეს ამას დიდი გავლენა ჩემზე მაინც არ მოხდენია. მიუხედავად ამისა, საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდათ ურთიერთობა, იყო ბუნებრივი მცდელობა, რომ უფრო და უფრო ყოფილიყო საქართველო ინტეგრირებული იმ დროინდელი თანამედროვე სამყაროში, რომელიც აბსოლუტურად ევროპასა და ამერიკას წარმოადგენს, როგორც დღეს. სტრუქტურებში. დღეს ჩემი საზრით, არა იმის გამო, რომ ვთქვათ, მილიტარისტი ვარ, არა იმის გამო, რომ აი და მაინც რაღაცა მომწონს, რომ ქართველები იბრძოლებენ სადღაც სხვა ქვეყნებში, არა მე ვთვლი, რომ ნატოსთან და პირველში ევროპის კავშირთან უფრო მეტი სიახლოვე გარკვეული გარანტია არის საქართველოს უკეთესი მომავლის. სხვა ალტერნატივას მე ვერ ვხედავ და ვინც სხვა ალტერნატივაზე ლაპარაკობს, ის ადამიანები არიან პრორუსული ძალები ჩემი საზრით. და რუსეთის გამოცდილება ძალიან დიდი გვაქვს და ვიცით სრულად ყველაფერს თავი ვარ დაგანაც, სრულად პრაგმატულად რო შევხედოთ, რუსეთი არის უბრალოდ ეკონომიურად, პოლიტიკურად, სოციალურად, სამართლებრივად სრულიად ჩამორჩენილი ქვეყანა დღეს. მასთან მეტი სიახლოვე საქართველოს იქნება საზიანი. როდესაც ლაპარაკობს ვინმე დღეს რაიმე სხვა ოკუპაციის საშიშროებაზე, ის ჩემი საზრით ასხავს პირდაპირ წყალს რუსული პროპაგანდის ცისკრზე, რომელიც საოცარი ტემპებით ტრიალებს საქართველოში. ასე რომ, რა ქვია, როდესაც მე ვამბობ, რომ მე ვარ, ასე ვთქვათ, მე და სავლეთე, ამითი მე სრულად არ გულისხმობ იმას, რომ რაღაცნაირად ჩვენი ტრადიციული აზიელი მეზობლების წინამდებო, ძალიან ბევრი ამ შეგული აზიაშიც და მეცაც აფრიკაშიც ვისწავლოთ. ჩვენი ადგილი უნდა ვიპოვოს საქართველოს საერთო სამყაროში. აი თუნდაც იგივე მართლაც შეგვიძლია ძალიან ბევრი აფრიკისგანაც ვისწავლოთ, ახლა არ ჩავმოვდე ამას, ეხლა დღემდე შემოში ეს რასისტული ცხვირი საფუძვლებო აფრიკასთან დაკავშირებით და ეგეთი რაღაცა ჩვენ. ჩვენ ძალიან სერიოზული პრესვები გვაქვს გასაგურველია ახლო აღმოსავლეთში. ირანული, თურქული, არაბული კულტურა ჩვენთვის არის ისევე ახლოს, როგორც მე ვიტყოდი ევროპული და ანტიკური კულტურა და არანაკლებ. მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკას, პოლიტიკურ ორიენტაციას. და პოლიტიკური ორიენტაცია მე არანაირი სხვა ალტერნატივა არ მესახება გარდა დაახლოებისა ევროპასთან. აი ესეც, რა ვთქვი, გარკვეული მოლოდინების შექმნა ევროპის მხრიდან. სხვათაშორის მაშინაც ასე იყო პირველი რესპუბლიკის დროსაც, როდესაც საქართველოში მაგალითად ბოლშევიკები შემოვიდა, ევროპა არ დაგვეხმარა. ზუსტად მაშინაც ესეთი ტირილი დაიწყეს და მაშინაც ეს ტირილი იყო იგივე პრორუსული ძალების მიერ თავსმოყვაული, რომ ხო ხედავთ, რომ ევროპა მაინც არსად არ აღარ მოვედით ჩვენ რუსები და კარგები ვიქნებით. რა კარგებიც იყვნენ მე რუსები, ძალიან კარგად დავინახეთ საქართველოში, მაგრამ არ უნდა გვიწყდეს, რომ მთელი ეს 70 წელი საქართველოს ეს არ არის ყოველდღიური ოკუპაცია, როგორც მაგალითად ოკუპაციის მუზეუმში მოგატრო ვაჩვენ. ეს არის საოცარი კოლაბორაციაც იმათა, ვისაც დაუფლება ჰქონდა. ამაზეც უნდა ვილაპარაკოთ, რომ ესეც კარგად უნდა ვიცოდოთ. რის გამო ხდება კოლაბორაცია, ესეც კარგად უნდა გავითვალისწინოთ, სხვა გზა არ არის და ამიტომაც ჩვენ გავაკეთოთ მაგალითად ქართული საქმე მაქსიმალურად. აი გუშინ წინ მაგალითად მე
წარვადგინე ავტორთან ერთად ციგნი ფინეთის ისტორიის შესახებ. უაღრესად საინტერესო ციგნია, მოკლე დაზელი, ვისაც გაინტერესებს არამხოლოდ ფინეთის ისტორიაზე, კარგად როგორ უნდა იწერებოდეთ ციგნი ისტორიაზე, ძალიან ერთხელ თუ წაიკითხოთ. ფინეთს შესაძლებელია საქართველოს შეერთებული უფრო მოკლე ისტორია, მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მარტო იმით სიამაყე რომ ჩვენი ისტორია ძალიან ძელია, არაფერს არ გვაძლევს, არ უნდა გქონდეს ტყუილი ფასეულობა. ძალიან კარგია რომ საქართველოს აქვს ძველი ისტორია, მაგრამ ამითი გაუთავებელი სიამაყე არაფერს არ იძლევა. შეხედეთ ქვეყნებს, რომლებიც არიან მეურად უფრო ახალგაზრდა ქვეყნები და ნახეთ როგორია მათში ცხოვრების დონე. ჩვენმა ვინახოთ დღევანდელი დღით და ჩვენმა ვიღოთ მომავალი. სხვათაშორის, აი ეს წარსული სიამაყე ჩემის აზრით არის ერთ-ერთი საბჭოური რუსული მოვლენა. ამაზე ამასთანაც ვიაბარგებ თუ რაღაცებს გავიმეორებ, ძალიან მოდი შევხედე. მაგრამ აი ნახეთ რა ხდება, ძალიან საინტერესო რამე არის. თორე გადავხდი ახლა დავუმატებ ეს. აი ნახეთ რა ხდება. საბჭოთა კავშირის დროს რუსი იყინებს კოსმოსში. თქვა. თავისთავად რა ტექნოლოგიის დასაზრისით ძალიან დიდი პროგრესია, ხო? რუსი იყინებს კოსმოსში. ქართველი არცოს არ გაახლებს, მაგაშიც არ არის ტრაგედია. მაგრამ თქვა, ხო? აი რუსი იყინებს კოსმოსში, ანუ რუსი არის პროგრესი. თუ მომავალი გინდა დაახლოებით ესე გეუბნებოდა საბჭოთა ხელისუფლება. თუ მომავალი შენ გინდა რომ კარგი კონდეს, შეუნდა შეეცხა, აი რუსი არის პროგრესი. და მაგრამ შენ ხარ ეთნიკური მასა. ამ ეთნიკურ მასას რა ახასიათებს? ეთნიკურ მასას ახასიათებს ფოლკლორი. ამიტომაც დღე და გამე რამდენიც გინდა იმღერე და იცეკო ქართული. არავინ არ გუშინდა. აი მაგალითად მე მასწავლებდა სკოლაში, როდესაც საბჭოთა სკოლაში დავდიოდი, როგორ, ისე იგი, საბჭოთა ხელისუფლება როგორ ითვალისწინებს სხვადასხვა რესპუბლიკებში რაღაცა გარკვეულ ადგილობრივ ელემენტებს. აი რა იყო ეს ადგილობრივი ელემენტები, როდესაც იყო სულად უნიფიცირებული ეს მთელი საბჭოთა სისტემა. აი რა იყო ადგილობრივი ელემენტები. თურმე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში მე მგონია თუ სამუშაოებში არ მახსოვს ეწერა რომ ქართველს შეუძლია ატაროს ხანჯალი, თუკი ხანჯალი არის ეროვნული ტანსაცმლის ნაწილი. და ესო გვეუბნოდნენ, ხედა, აი ეს ხელისუფლება როგორ ზრუნავს შენს. აი შენ შეგიძლია ხანჯალი ატარო, რუსანაც არ შეუძლია ხანჯალი ატარო. რა შენ კიდე შეგიძლია? ანუ ფოლკლორიზირებაც აქვს რა ის. ასევე მაგალითად უკრაინაში ახაც ესე ტრადიცია ყოფილა. შეიძლებოდა 17 წლის გოგოც გათხოვილიყო. ჩვენთან რუსეთში ვარ 18 წელი. და აი ეს იყო განსხვავებები. გვეუბნებოდნენ ფოლკლორი, ანუ წარსული არის თქვენი. ასევე გვეუბნებოდნენ წერეთ და იკითხეთ რამდენიც გინდათ, რომ თამარისა და დავითის დრო იყო კარგი. ანუ ჩვენ როგორც ეთნიკურ მასას შემადგენელს იმპერიისას არანაირი პრინციპში მომავალი არ ყოფნა. ჩვენ ვიყავთ სრულიად მიმართული წარსულისაკენ. აი ეს წარსულისკენ მიმართულება არის ძალიან ხშირად მახასიათებელი დღევანდელი ჩვენი გაგებისაც. რასაც მაგალითად ხშირად გამოვარდება ვიღაცა და დაიწყებს ლაპარაკს იმაზე, რომ ტრადიციას გვართმევენ. მოეკითხები, რა არის ეს ტრადიცია, ვერავინ გიპასუხებს რა არის ტრადიცია. ტრადიცია მაგალითად მიაჩნია, რომ მოვა ერთ პირსისხლიანი ევროპელი და ყანს გამოაცვის ხელით. აი ასეთ პრიმიტიულ პროპაგანდაზე, რომელიც მართლაც არის პრორუსული პროპაგანდა, ა უნდა წავა. შეხედეთ მაგალითად თუნდაც ესპანეთს და ნახეთ რა ქვია. ვინმე წააქვა რაიმე ვინმე რაიმე ესპანური გუბადას. არა ჩემბადო, იტალიაში ასე სხვაგანაც ნახეთ. ამიტომაც მე ძალიან გეჩვენა სამუთავი თვალით, მესმის რომ ჯერჯერობით ეგრეთ ახალი სიტყვა ქართული ვიზა ლიბერალიზაცია საოცარი სიტყვა არის, ესე თქვია, არის შეწებებული ორი სიტყვა, ვიზის ლიბერალიზაცია იქნებოდა ქართულად, მაგრამ ვიზა ლიბერალიზაცია, ლიბერალიზაცია ჩვენ არ აგვაქვს, მაგრამ მაინც ვიღაცები დადიან მოსვლაში, ძალიან მიჩნევთ თქვენი თვალით ნახოთ, თქვენი თვალით შეიქმნა, წარმოდგენა რას ნიშნავს თავისუფლება და დემოკრატია. და არ დაუჯეროთ ვიღაცებს, რომელსაც თავისუფლება დემოკრატია დაყავთ მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ თურმე ვიღაცა თავს მოგახვევს, რომ ყველა უნდა გახდეს ჰომოსექსუალური. და დიდი საშიშროება ელი თქვენს უკანაღას. ნუ აღეშენია, არაფერი საშიშროება არის. და აი ამ ასე პრიმიტიულ დონეზე ამ უნდა ხდებოდეს, რა ქვია, თუნდაც ანტიდასაურული პროპაგანდა. ჩვენ რომ ვიყოთ ზა, თქვენ მსგავს ვერაფერს ვერ ნახავთ, მიუხედავად იმისა,
რომ საქართველოსში რაღაცა ცენზურა აკრძალული იყო, აი იმ დროს, რომ აი ამის გავსი რაღაცა სისულელეები ეწერა და ამასთან დაკავშირებით მე რა ვიცი, ყოფილიყო ფართო საზოგადოებაში გაუთავებელი საუბარი. თქვენ ნახავთ, რომ არის ძალიან რეალისტურ თემებზე საუბარი იმ დროს, მაგალითად ქართულ პრესაში. მიუხედავად იმაში, კორუფცია იყო მაშინაც და ასე შემდეგ, აი თუნდაც რა ვიცი, ეს რომ ნახოთ, აი პარლამენტში და იმაში მართლა ძალიან საინტერესო იქნება, რომ წაიკითხო, რაზე ელაპარაკობს ხალხი, როგორ კონკრეტულ საკითხებზე საუბრობს. როგორი განსხვავება არის, მაგალითად თუნდაც დღეს აი საზოგადოებრივ დისკუსიაში. და რამდენად უფრო ჩამოჭრით. ზანა. ანა მაგრამ როგორი იქნებოდა ძალიან რთული კითხვებია. იმიტომ რომ რა ქვია, როგორც გითხარი, ისტორიაშიც მოხდა, ის გაანალიზება სხვა საქმეა, მაგრამ ანუ ეგრე 20 მაისი იყო და ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი რამ ვისაუბროთ ამ 26 მაისიდან და თუნდაც იმ მოკლევადიანი საქართველოს დამოკიდებულება. რა პრობლემები ჰქონდა? რატომ დაეცა საქართველოს რესპუბლიკა? მაგალითად დაეცა ჩემის აზრით საქართველოს რესპუბლიკა იმის გამოც, რომ ქართველების დიდ უმრავლესობას ვერ წარმოედგინა, რომ საქართველოს შეეძლო წინააღმდეგობა გაეწია ამხელა რუსეთისთვის. მაგალითად დაეცა საქართველოს იმის გამოც ჩემის აზრით, რომ უმრავლესობას არ ჰქონდა აი ეს გათავისებული რომ მისთვის დამოუკიდებლობა არის ფასეული. რომ მისი, არა იმიტომ, რომ რა ქვია, დამოუკიდებლობა არის რაღაცა განზოგადოებული ფასეულობა და თავისთავად კარგი დამოუკიდებლობა. დამოუკიდებლობა აძლევს ადამიანს თავისუფალი განვითარების საშუალებას. დამოუკიდებლობა აძლევს ქვეყანას ეკონომიურ ზრდის საშუალებას. დამოუკიდებლობა აძლევს ქვეყანას საშუალებას გადაწყვიტოს თავისი ბედი ისე როგორც ინდივიდუალურმა, ასე თემა აი ამ თემა საზოგადოება. ასე რომ ამას ყונה თავისი პასეულობა. ვერ მიეჩვია ამ პროექტს გამოგობაში ქართველი ხალხი ამას, ვერ დაინახა, იმიტომ დიდი გაჭირობა და უბედურება იყო და არ იყო ამისათვის მსგავსი. მე რომ საუბრობდი ახლა დავიწყე და არა დავამთავრე ფინეთის ისტორიის ციკლი წარმოადგენ თუ ახლა დავაბრუნდები ამ თემას. რა არის ძალიან მნიშვნელოვანი? ფინეთს ახლა სხვა პირობები ჰქონდა, ფინეთს ჰქონდა ავტონომია რუსეთის იმპერიაში. აი ამ დროის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ იქაც იყო რუსიფიკაციის პოლიტიკა და ასე შემდეგ, მათ მოახერხეს, მათ ჰქონდათ საკუთარი პარლამენტი სენატი. მათ ჰქონდათ დამოუკიდებლად ამ ტერიტორიის მართვა. საბოლოო ჯამში ფინელი ხალხი თანამედროვე გაგებით ჩამოყალიბდა სწორედ რუსეთის იმპერიის დროს მე-19 საუკუნეში. ზოგ თანამედროვე გაგებით შეიძლება ვთქვათ, რომ ერები ასე ჩამოყალიბდა როგორც ვარ მე-19 საუკუნეში. და აი ფინელი ხალხი ჩამოყალიბდა მე-19 საუკუნეში, მაგრამ ისინი აღმოჩნდნენ, რომ მზად იყვნენ აი ამ დამოუკიდებლობისათვის, როდესაც მოვიდა 1917 წელი. პირველი ქვეყანა რუსეთის იმპერიისა, რომელმაც გამოაცხადა დამოუკიდებლობა სწორედ ფინეთი იყო. რადგანაც ისინი ამისათვის მზად იყვნენ. საზოგადოებაც მზად იყო ამისათვის. მე მას ვამბობ, 100% ყველა ადამიანისათვის ცხადი იყო, რომ რა შეიძლება მათთვის დამოუკიდებლობას მოედანა. მაგრამ რადგანაც მათ ყავდა არჩეული სენატი, თუნდაც და ამაში ამ არჩეულ სენატში არსებობდა რაღაცა დობის ფაქტორი. რადგან ამ არჩეულმა სენატმა გადაწყვიტა, მიუხედავად იმისა, რომ სამოქალაქო ომის ოკუპაციის წითელი ჯარი იქაც შევიდა და ასე შემდეგ, მათ გაუწიეს წინააღმდეგობა. ჩვენ ხედავთ მერე, როგორ გაუწია ასევე წინააღმდეგობა, თქვა პოვლეტო, რომ კარგი პოვლეტი დიდია, შეიძლება თქვა. როგორ გაუწიეს ბალტიის სახელმწიფოებმა წინააღმდეგობა, აი სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენი დაპყრობა მოხდა რუსებს. როგორ გაუწია ფინეთმა ბევრად უფრო პატარა ძალიან ძლიერ უკვე საბჭოთა წითელ იმპერიას წინააღმდეგობა 1939 წელში, როდესაც მაგალითად ბალტიელებმა ვერ გაუწია წინააღმდეგობა. ჩვენ დავინახავთ, რომ წინააღმდეგობას ჰქონდა ასე. ჩვენ დავინახავთ, რომ ამან გადაარჩინა მაგალითად ჩვენ რომ შევძლებოთ 1921 წელს გაგვეწია მეტი წინააღმდეგობა, სულ ცოტა მე ვიტყოდი ჩვენ შეიძლება იმდენი ხანი მაინც გქონდა დამოუკიდებლობა, რამდენიც გქონდათ ბალტიის რესპუბლიკებს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენთან მოხდა წყვეტა. მათთან წყვეტა არ მომხდარა საბოლოო ჯამში თაობების მიხედვით. როდესაც 90-იანი წლების დასაწყისში გამოცხადდა ბალტიის ქვეყნებზე, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს პირველი იყო ამ ხრივათაც,
იქ არსებობდა ჯერ კიდევ ადამიანებს, რაც ახსოვდათ მათი ქვეყანა როგორ იყო დამოუკიდებელი. ამას აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ ბალტის ქვეყნებმა მოახერხეს სტაბილურობის შენარჩუნება, ბალტის ქვეყნებმა მოახერხეს თავიანთი სახელმწიფოების შენარჩუნება. ჩვენ თავის გასასამართლებლად ყოველთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი გეოპოლიტიკური მდგომარეობა იყო სხვა. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ ევროპა კიდევ უფრო მეტად დაეხმარა, ვიდრე ისინი ევროპასთან არამა. ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი თავის გასასამართლებელი საბუთები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ იმდენი სისულელევა გეთეთ 90-იანი წლების დასაწყისში, იმდენი სისულელევა გეთეთ, რომ ესენის თუ არ გავაანალიზებთ, ჩვენ ყოველთვის ასეთ მდგომარეობაში ჩავარდეთ. აი მაგალითისათვის, საკუთრივ ძალიან კარგად მახსოვს უბრალოდ, რადგან დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობთ დღეს. აი რა მოხდა მაგალითად 98-ში ჩამოვალიდა აფხაზეთში, შეიძლება ალბათ ესეც იყო რა ქვია რუსული საბჭოთა გავლენით ჩამოვალიდა აფხაზური ნაციონალისტური მოძრაობა აიდიგლა მაგალითად, ხო? მე ჩამოყავდა რაღაცა მსგავსი ძალიან პატარა ჯგუფი ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. ადამონიხასის წერომში წერილი გაუგზავნეს აიდგლაროს, რომ ბიჭებო ჩვენ ერთად ვთქავ. სულ რაღაც 10-15 კაცი იყო მაშინ ამ ადამონიხას. საქართველოში აწყდა წარმოუდგენელი კორიანტელი, არა ამ თქვა ადამონიხასის წინა, არამედ საერთოდ ოსების წინა. ოსების მობილიზაცია ქართული სახელმწიფოების წინა. გამოვიწვეთ საბოლოო ჯამში ჩვენ. რომ ოდნავმე უფრო წნარად შეხოდოთ ამ ამბებს, 40 კილომეტრის დაშორებით თბილისიდან არიდგებოდა, შეიძლება არ მდგარიყო დღეს, ისე უნდა დავამატო ორ თქვათ, რომ შეიძლება არ მდგარიყო მაგალითად რუსული ტანკები. მაგრამ ჩვენ ეს ვერ მოახერხეთ, აი ესეთი გაუთავებელი პოზიციის გამო, იმის გამო, რომ რა ქვია, პარლამენტიც აღარ გვახსოვდა რას ნიშნავდა. იმის გამო რომ პარლამენტის არჩევნებზე თუნდაც რომელიც ზუსტად გამსახურდია, მე მეიყვანა ხელისუფლების სათავეში იმ პარლამენტის სიბერ და ვიღაცაა ბოიკოტი გამოუცხადეს და ასე შემდეგ. იმ დენის სისულელე ვაკეთებ 80-იანი წლების სულ ბოლო წლებში და 90-იანი წლების დასაწყისში, რომ აქამდე რო სული მოვა, ანუ ეგეც მე მგონია დიდი ვაჟკაცობათა შეიძლება ჩავთვალოთ არამც თუ ის რომ დაწყენები გვაქვს დღეს, რომ უნდა დაგვია ვიზის ლიბერალიზაცია არ მოხდა მაინც და მაინც უში. რუსეთის იმპერია იყო მრავალ ეთნიკური იმპერია. ასევე დარჩა ნაწილობრივ რუსეთის ფედერაციას დღეს, ხო? როგორ უნდა ყოფილიყო ამის მოწყობა? ამასთან დაკავშირებით რუსეთის იმპერიაში სერიოზული დისკუსია მიდიოდა. როგორ უნდა ყოფილიყო, როგორ უნდა აი თქვათ, ერთ ჩვენიერ დღეს რომ ჩამოყალიბებულიყო, როგორც შემდგომში იყო მცდელობა, როგორც გითხარით, თებერვლის რევოლუციის შემდეგ დემოკრატიული სახელმწიფო, რომ არ ყოფილიყო ამ ერებიშობ, აი როგორ უნდა ყოფილიყო ამის მოწყობა? ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული საუბრები მიდიოდა უფრო დასაკვირებ პროგრესულ პარტიებში, თქვათ იგივე სოციალ-დემოკრატიულ პარტიებში. ორი ძირითადი მიმართულება იყო. იყო ეს კულტურული ავტონომია, როგორც იყო ტერიტორია. ტერიტორიული ავტონომია ნიშნავს აი დაახლოებით ისეთ მდგომარეობას, როგორც არის დღესაც რუსეთში, რომელიც მეორე საბჭოთა დროში შეიქმნა, როდესაც რაღაცა გარკვეული ტერიტორია არის და ამ ტერიტორიაზე არის საბჭოვი საშინელი სახელი არსებობს, ესეთი ტიტულნაე ნაცია ამბობენ ხოლმე, სატიტულე ერი, ანუ ვინც აძლევს ამ ტერიტორიას სახელს. აი მაგალითად, საქართველოს რესპუბლიკა არის, რა ქვია, ქართველების რესპუბლიკა, ხო? ჩეჩნეთის ავტონომიური რესპუბლიკა არის ჩეჩნების ტერიტორია. ასე. მიუხედავად იმისა, რომ ეს პრინციპი მე სხვათა შორის იმის გამო, რომ სტალინი გაგზავნა როგორც ასევე საშინელი სიტყვა არსებობდა ნაცმენი, ნაციონალური უმცირესობის წარმომადგენელი, გაგზავნა ლენინმა იმისათვის, რომ ბოლშევიკებისათვის ჩამოეყალიბებინა ბოლშევიკური თეორია, როგორ უნდა ყოფილიყო მოწყობა და მან მერე ამ პრინციპებით და ლენინის პრინციპებით გათვალისწინებით შექმნა საბჭოთა სახელმწიფო. მიუხედავად ამისა, ყველა ვერ დაკმაყოფილდებოდა და ვერ დაკმაყოფილდა ამ ტერიტორიულ ავტონომიით. მაგალითად, უბრალოდ რამე რო თქვა, მანამდე რუსეთის მეფის დროსაც ერთ-ერთი კითხვა იყო, აი რა უყოთ იმ ერებს, რომელიც რაღაცა გარკვეულ ტერიტორიაზე არ ცხოვრობენ?
რომლებიც ეთნიკური ჯგუფია, ან რელიგიური ჯგუფია და მოდებული ყველა. მაგალითად, ებრაელები. ებრაელებს არ ქონდა საკუთარი ტერიტორია. რევოლუციურ პარტიებში ებრაელები იღებდნენ ძალიან დიდ მონაწილეობას. მათი საკითხიც იყო ეს. მაგალითად, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ავტონომია? ამიტომაც იყო ესეთი, რომ უნდა ყოფილიყო კულტურული ავტონომია. ერთი და იგივე ტერიტორიაზე შესაძლებელი არსებობდა სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფები, მაგრამ მათ აქვს კულტურული ავტონომია, თქვა, აქვს მათ რაღაცა გარკვეული ორგანოები, გარკვეული ინსტიტუციები, რომელიც მათ კულტურულ ცხოვრებას მართავენ. პოლიტიკური ცხოვრება კი იქნებოდა რაღაც რაღაცა გარკვეული შეთანხმების აკეთებული დიდ ერთიან სახელმწიფოში. აი ეს იყო მაგალითად კულტურული და პოლიტიკური ტერიტორიული ავტონომიის შორის განსხვავება. ჩვენთანაც სოციალ-დემოკრატები ჩვენ ავტონომისტები და ნაწილობრივ რასაკვირველი ხელისუფლებაც იყო დამნაშავე ხელისუფლება ვერ შედრო საკმარისი რაოდენობის ძალი კონსოლიდაცია მთელ პრობლემებზე შეიძლება გაცმა ილაპარაკოს მაგალითად სამხედრო ძალებთან დაკავშირებული არის ხშირად აკრიტიკებენ ხოლმე ხელისუფლებას მაგალითად იმის გამო რომ ამ ხელისუფლება თითქოს არ მოსწონდა ძველი ოფიცრები და თქვათ გენერალები. უამრავი ქართველი ოფიცერი და გენერალი იყო. საბოლოო ჯამში ალბათ რაფია არავის არ დაუთვლია, მაგრამ რუსეთის იმპერიაში იმდენი ქართველი ოფიცერი იყო ჯარში, რომ ალბათ ქართველი ოფიცერის რაოდენობა მეტი იყო ვიდრე საბოლოო ჯამში ჯარისკაცების. მაგრამ აი რომ საკრიტიკებენ ხოლმე ამ მხრივ ხელისუფლებას შეიძლება ერთხელ დავიცვათ კიდეც ეს. უმრავლესობა ქართველი ოფიცრების და გენერლების იყო დაუსრულებელი და სრული ცარისტი. ასე რომ მათზე დაყრდნობა საკმაოდ რთული იქნა. მათ შორის ამორჩევა აი ესეთი ადამიანების ხდებოდა და ისინი იღებდნენ რაღაცნაირად მონაწილეობას. დიდი ენერგიით ეს ამბავი არ მიდიოდა. ამიტომაც ვამბობ, მე არ მინდა რომ უკვე მაინდამაინც ჩემი აზრი მოგახსენო, მე თუ მკითხავ, მაშინ უფრო დიდი წინამდებობა რომ გაგვეცია. იმიტომ რუსის ჯარიც, რომელიც მიუხედავად სხვადასხვა მხრიდან შემოვიდა საქართველოში, არ იყო იმენა ძლიერო წინამდებობის დაწევა არ შეგძლებოდა. თბილისის დატოვებაც ჩემი საძმა. ეს ყველაფერი არის, იცით როგორი ამბავია ისტორიაში. აი ესე, მაგალითად, თქვა რომ ეს დამნაშავე იყო, ეს არის ძალიან რთული საკითხი, ეს არა სასამართლო. ჩვენ შეგვიძლია, ამიტომაც უნდა ხდებოდეს ამასთან დაკავშირებით საუბარი. რაღაცა გარკვეული არგუმენტები. ამას დაკავშირებით დაიწეროს, რომელიც მეტნაკლებად მაინც იქნება ნეიტრალურად დაწერილი. ისტორია დღეს საქართველოს წარმოადგენს ყველაზე კონსერვატიულ, ძალიან შავბნელ ნაციონალისტურ ინსტრუმენტს და წარმოადგენს მეცნიერების, თუ კი შეიძლება საერთოდ მეცნიერებმა უწოდოთ, ერთ-ერთ ყველაზე ჩამორჩენილ დარგს ეკონომიკაში. ბევრს ეცილება, ეს დაზრუნებულება, მაგრამ აი ისე როგორც საქართველოს დღეს ისტორია იწერება, ისე სიუჟეტი როგორც ისტორია არის. ესე ისტორიას წერენ აზერბაიჯანელები, ესე წერენ სომხები და როცა იკითხოთ აზერბაიჯანის სომხეთის ისტორია იმდენად არათანხმებრაშია ერთმანეთთან, რომ მიხვდებით როგორი არის კონსტრუირება საკუთარი ისტორიის. ჩვენც მეწევით ასაუბრებს გავს კონსტრუირებას ისტორიის, როგორი შეიძლება ყოფილიყო, როგორი იქნებოდა ჩვენი იდეა. მე ვფიქრობ, წინამდებარე გაგვეწია შანსი ჰქონდა. მაგრამ ეს საკმარის წარმოება არ გაუწია და რასაკვირველი მთავრობა იყო მასში დამნაშავე არ გაუწია. თქვენ? ო, ისე შევხედო, ვიდა თავში ხარ. დაი. იბა, საქართველოს ისტი პრეზენტაციას მაგეთოთ სკოლაში, თემა საქართველოს დამოკიდებული. როცა მასალას ვადგენ, წავიკითხე საქართველოს პირველი რესპუბლიკა იყო ერთო გურიის რესპუბლიკა შექმნა 1905 წელს. მე მაინტერესებს რამდენად არის ეს ინფორმაცია მაგ ისე იგი პირველი რესპუბლიკა იყო ის რესპუბლიკა რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ თუ გვსაუბროთ იმაზე რომ საქართველოს ტერიტორიაზე ასეთი რესპუბლიკის მცდელობის ჩამოყალიბებისა, მაშინ მართლა შეგვიძლია ვთქვათ რომ 1905 წელს რუსეთის იმპერიაში, განსაკუთრებით ჩვენთან საქართველოში დიდი რევოლუცია მიმდინარეობდა. ეს რევოლუცია სხვათა შორის გამოიწვია მორიგ ჯერზე,
რუსეთის დამარცხება ომში, ეს იყო რუსეთ-იაპონიის ომი. და კიდევ ერთხელ დაინახა საზოგადოებამ, თუ რამდენად ჩამორჩენილი იყო, არაეფექტური იყო რუსული ერთი შეხედვით ძალიან ძლიერი სახელმწიფო. Да, რუსეთში სხვა მიზეზები, სოციალური მიზეზები გასაკვირველია, იყო უზარმაზარი, დაიწყო რევოლუცია. საქართველო ამაში ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებდა. ერთ-ერთი ყველაზე რევოლუციური მხარე იყო გურია, სადაც მართლაც 1905 წლის განმავლობაში იყო ეგრეთ წოდებული გურიის რესპუბლიკა. მოდი, ეს გურიის რესპუბლიკას არანაირი პირდაპირი კავშირი არ აქვს შემდგომ 1918 წელში გამოცხადებულ დემოკრატიულ საქართველოსთან. ცოტათი ანარქისტული ამბავი იყო, მიუხედავად იმისა, რომ სოციალ-დემოკრატები იქაც მეთაურობდნენ. აგარეთ ამ გურიის რესპუბლიკის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო ბენია ჩხიბუში, რომელიც მე თბილისის ქალაქის თავი იყო, მე იყო აფხაზეთში დანიშნული გუბერნატორი საქართველოს ხელისუფლებისა. ბევრი დასცინის ხომი ამ ბენია ჩხიბუში და უცნაური კაცი იყო, როგორც ჩანს. შეგიძლიათ ფოტოებს ნახოთ, ხელ-ხელი მაგალითია, ფილმშიც ჩანს, იმდროს იღებდნენ დოკუმენტურ კადრებს და ძალიან საინტერესოა ბენია ჩხიბუში. სხვათა შორის ისე რომ გირჩიოთ, რა შეიძლება წაიკითხო საქართველოს დამოუკიდებლობის ძალიან კრიტიკული ან იუმორით დაწერილი არის იმდროინდელი თვითმხილველის მიერ დაწერილი ზურა ავალიშვილის მიერ დაწერილი წიგნი საქართველოს დამოუკიდებლობა, რომელიც ახლა აქ ბიბლიოთეკაში იქნება, შემდგომში იყო გამოცემული სხვათა შორის ინგლისურადაც არსებობს, რუსული თარგმანიც არსებობს. 90-იან წლებში მე თავიდან გამოიცა და თავის დროზე გამოიცა უცხოეთში და მე საქართველოში, საბჭო საქართველოში გამოსცეს მამია ორახელაშვილის ერთ-ერთი მსხვილი კომუნისტის წინასიტყვაობა. ან 20 წლებში შედარებით კიდევ შეიძლებოდა ეგეთი რაღაცეების ბეჭდა და ნუ ასეულად კრიტიკულად და ეს ჭირდებოდა, იმიტომ რომ აი კიდევ უფრო გაეშავებინათ ეს სოციალ-დემოკრატების მართლობა საქართველოში. ამ სოციალ-დემოკრატების წინააღმდეგ რომ აი ბევრს წერენ არადადები, სხვათა შორის აქვს დიდი გავლენა ისევ საბჭოთა პერიოდს, რომელსაც ფაქტობრივად სტალინის დროს მოხდა დემონიზაცია ბოლშევიკების. და აი ეს მაგალითად თვითონ სტალინი წარმოადგენდა ბოლშევიკს, რომელიც მენშევიკებს ერთვის. მე ეს მენშევიკი გამოიყენებოდა საგინებელ სიტყვად. აი მაგალითად სომხეთში ასეთ საგინებელ სიტყვა იყო დაშნაკი. იმაში რა ქვია, აზერბაიჯანში იყო მუსავატისტი. ესე ნიშნავდნენ აი ვინც იყვნენ მთავარი პარტიები დამოუკიდებლობის დროს. ასებობდნენ, ზუსტად დამოუკიდებლობას ასებობდნენ, ხო? და ამ აზრს დამოუკიდებელი შეიძლება არსებულიყო საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი და ასევე ესენი წარმოადგენდნენ მთავარ ისე საგინებელ სიტყვას. აი ვიღაცაზე ვინც შეიძლება საერთოდ მენშევიკების მომხრე, ვინც მაგალითად პირიქით მენშევიკებს ებრძოდა მენშევიკების მართლობის დროს საქართველოში, ეძახდნენ ხოლმე. ვერ 37-ში ხალხს იჭერდნენ, მაგალითად ეროვნული დემოკრატიული პარტიის წევრი იყო და უბრალოდ მენშევიკი იყო, როგორც საგინებელ სიტყვას, აი დაახლოებით შემი დედავადი და მსგავსად. ხო, უბრალოდ მენშევიკო შენობის კლასის ოფლო მთელი ჩემი ცხოვრება ვებზოდია მენშევიკებს, ოღონ მენშევიკს უნდა მისახელოთ. მოკლედ, მენშევიკი და ისე როგორც სხვაგან, როგორც აი დაშნაკი მუსავატისი გამოიყენებოდ საბოლოო ჯამს საგინებელ სიტყვას და საერთოდ გარკვეულწილად ჩარჩაკი ეს მე მგონი ასეთ მეხსიერებაში, რომ ეს რაღაცა ცუც ნიშნავს. მეცაც გეტყვი, ჩარჩა, ჩვენ საქართველოში 25 წლის განმავლობაში ვერ მოახერხეთ, რომ შევი არამწუხრობურ აღნიშნოთ ესა თუ ის დასასწავლე, ამ ვერ მოახერხეთ, რომ ტერმინოლოგია კონდეს ჩვენ. აი მაგალითად, თქვენ ძალიან ხშირად წაიკითხავთ ესე კომუნისტების ეპოქამდე მენშევიკების რესპუბლიკა. პირველ რესპუბლიკას და ეს არ ყოფილა მენშევიკების რესპუბლიკა. ეს იყო საქართველოს სოციალ-დემოკრატიის ხელისუფლება, მაგრამ ქვეყანა არ იყოს მენშევიკების და არ სოციალ-დემოკრატების ქვეყანა. ამიტომ ეს იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ამ ტერმინის ხმარებაც კი აკრძალული იყო საბჭოთა კავშირის დროს. სინამდვილეში ამას არ ხმარობდნენ, ხოლმე ხოლმე რა ქვია, დაცინვით სახელებს, მითონ დამოუკიდებელი და ასე შემდეგ, ხმარობდნენ მენშევიკების რესპუბლიკას და ასე შემდეგ. ჩვენ როგორ უნდა გამოვიდეთ აი ამ საბჭოთა ტერმინოლოგიიდან? ტერმინოლოგია გარკვეულწილად განაპირობებს ჩვენ აზროვნებას. ჩვენ მაგალითად დღემდე ვერ მოვიფიქრეთ წესიერი სახელი თუ რა უნდა დავარქვათ მაგალითად აი ამ სადემარკაციო ხაზს, რომელიც გაგუბრეს შიდა ქართლში და აფხაზეთის საზღვარს. ზოგჯერ ხმარობთ ხოლმე რა ქვია საზღვარს. თურქი საზღვარია, მაშინ ესე იგი საზღვარი ყოფილა და ამის იქით რა ქვია საქართველო არ არის. და ასე შემდეგ. როდესაც სახელდებას ჩვენ ვერ ვახერხებთ,
ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თავისუფლები არ ავართ. და ამიტომაც რა ქვია, ძალიან ხო, თუ პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებით არ გამოიყენოთ, იყო მეშენიკური რესპუბლიკა, არც სოციალ-დემოკრატიული რესპუბლიკა, ეს იყო საქართველოს დემოკრატიული, არც საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა. გასაგურველი სოციალ-დემოკრატები იყო მართველი პარტია, ჯერ იყო კოალიციური მთავრობა და შემდგომ რა ქვია, ეროვნული ისი რა ქვია, დაფუძნებელი კრების არჩევის შემდეგ უკვე იყო რა ქვია, ერთპარტიული ხელისუფლება საქართველოში. ასე რომ ამას მოაქციოთ ყურადღება. სხვათაშორის, როდესაც ერთს დავამატებდი კიდეც ზამხვა შეგაცხინეთ, ანუ უარ მომდი. აი გურის რესპუბლიკას ვუთაპარ. გურის რესპუბლიკა შეიძლება ვიღაცას გაეცინოს. და სხვა სხვა ეს იყო რაღაცა ესეთი ანარქისტული მოვლენა. არა. ძალიან ბევრი ამის სწავლა შეიძლება გურის რესპუბლიკისგან. გურის რესპუბლიკა ზარფეა რა დაწერა. წესიერა და ესეთი კარგად როგორც გურის რესპუბლიკა არა დაწერა. აი მაგალითად თუ გახსოვთ წინა ხელისუფლების დროს იყო დიდი საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ფილმის გადაღებას აპირებდნენ დავით აღმაშენებელთან დაკავშირებით, რომ რაღაცა თქვათ ასე თქვა პატრიოტული სული გაეღვიძებინა. მაშინ თქვიდა კინაღამ გამაყარეს ხვევი თავზე. დავით აღმაშენებელი სათანადო რა უნდა ქონდეს, მაგრამ დავით აღმაშენებელი ძალიან შორს არის. დავით აღმაშენებელი არის ესეთი ცენტრალიზებული საქართველოს შემდგომ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი იმ დროისათვის ასევე შეიძლება ითქვას პროგრესული მოვლენა. ისტორიული ფილმები სათანადო ძალაფერი არ მოქვს, თუ კარგად გადავიდა, რატომ არ უნდა გადავიდა. მაგაზი არ ლაპარაკი, მე რა ის გადაღებას უძოთ, ის კიდე სხვა საკითხია, მაგრამ თქვა და კარგად გადავიდა. მაგრამ მაშინ თქვი, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ფილმი გადაღობო გურის რესპუბლიკის შესახებ. რატომ? გურის რესპუბლიკაში მართლა ხალხი არამისგან თავსმოყრული არის. შეძლო გაეყარა ის ხელისუფლება, რომელიც მანამდე არსებობდა, თქვა რუსული ხელისუფლება, გაყარეს ასევე თავადები, რომელიც არ მოსწონდა გურიიდან და რამოდენიმე თვის განმავლობაში მათ შეძლეს აქ მიდიოდა რასაც ვიღაცებს ესროდნენ, ვიღაცებს ბრეტნენ, ეგეც ხდებოდა. მიუხედავად ამისა შეძლეს, რომ მაგალითად შვენელად ფუნქციონირებდა, კი არა, მოიშალა, შვენელად ფუნქციონირებდა სასკოლო სისტემა. შვენელად ფუნქციონირებდა ფოსტა. ასე რომ, რა ქვია, ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ ძალებს, რომლებიც, რა ქვია, ბაზისური ძალებია, დღევანდელი დემოკრატიის სიმბოლო ვიხმალოთ, მათ შეძლეს, რომ შეეხნათ ძალიან რთულ პირობებში, გარემოში, სტაბილურობა გარკვეული და ამ მხრივ ეს არის ძალიან საინტერესო მოვლენა. საქართველოში. უაღრესად საინტერესო მოვლენა, აი თვითმმართველობის თვალსაზრისით. ჩვენ თუ გვინდა რომ თვითმმართველობები შემოვიდეს, ჩვენ თუ გვინდა რომ აი ეს გარკვეული ტრადიცია დავინახოთ, ამისი გურის რესპუბლიკა არის ამისი ძალიან კარგი მაგალითი. თქვენ ნახავთ უამრავ ფილმს ირლანდიასთან დაკავშირებულს და თქვენ ნახავთ იქ როგორ ახერხებდნენ ბრიტანეთის ბრიტანეთის კოლონია იყო ირლანდია, როგორ ახერხებდა პარალელური სტრუქტურების შექმნას. როგორც ცნობენ, ჯერ კიდევ სანამ ირლანდიის დამოუკიდებლობა გამოცხადდებოდა, მანამდე ფაქტობრივად პარალელური სტრუქტურები შეიქმნა სახელმწიფოში და მიუხედავად იმისა, რომ იქაც ტეროზე იყო დამყარებული ძალიან ბევრი ერთმანეთში სხვადასხვა ადამიანები, როგორც შეძლეს ერთჩვენიერ დღეს ირლანდიის დამოუკიდებლობა გამოცხადდებოდა და მერეც მიდიოდა მათ შორის ფილმი. და ასეთ ფილმებს იღებენ დღეს ირლანდიაში. მე ვფიქრობ, რომ ეს ბევრად უფრო ახლოა ჩვენთან, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ბევრად უფრო კარგად შეიძლება ამის მიხედვით რაღაცა ისწავლოს ადამიანმა, ვიდრე ვთქვათ შუა საუკუნეების კოსტუმირებული ფილმების გადაღებით. ისევე მეორე, რა ქვია, დახენად რო იყო და ასკენს რო იღებდა წელიწადში, საქართველოში ატომ არა, რა ქვია, გადაღებოთ გორგასალზეც ფილმი და დავით აღმაშენებელს დარაფე პრობლემა არ არის. თუ კი ჩვენ გვინდა რაღაცა მიზანს მივაქციოთ, სადღაც გურის რესპუბლიკა შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე დავით აღმაშენებელზე ფილმი. ისევე მეორე, დავით აღმაშენებელს დარაფერი არ მაქვს დავით აღმაშენებელთან პრობლემა. ძალიან. ჩვენ თავდაპირველად ჩვენ სამშენებლო და შემოგვა დამოკიდებული საქართველოს ფაქტორის ინფრასტრუქტურა. ემიგრაციის დაკავშირებით არ მიგვია, მაგრამ ესეც დეტალია. ჩვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი რა იყო რამაც სკა დამოკიდებული საქართველოს ფაქტორის ინფრასტრუქტურა. შემოვიდა რუსი შეხედე ყორა და მაგას დაგვიდა. ეს ხარ
საერთაშორისო კაპიტულაციაზე საქართველოს ხელისუფლებას არასდროს არ მოუწერია ხელი. საქართველოს ხელისუფლება იმდროინდელი წავიდა საქართველოდან, არ აღიარეს ეს ოკუპაცია, რომელიც მოხდა 1921 წელს. განსხვავებით უნდა საქმე აზერბაიჯანში აიწურეს პარლამენტის გარკვეული ნაწილი, რომ რაქויა მეტნაკლებად მიეღო ბოლშევიკებისგან თავისუფლებული ძალაუფლება. თუნდაც რა, სულ ფორმალურ საკითხებად. საქართველოს ხელისუფლებას ეს არასდროს არ აღიარეს. ისინი წავიდნენ უცხოეთში, გარკვეული ნაწილი დარჩა აქ, გარკვეული ნაწილი შემდგომ დაუბრუნდა ემიგრაციით და 1924 წლისათვის აჯანყებას ამზადებდნენ, რომელიც მოხდა კიდეც, მაგრამ მოხდა საკუთარ უაღრესად ცუდ პირობებში, როდესაც ფაქტობრივად გაცემული იყო ეს აჯანყება და პრინციპში ამ აჯანყებას აზრი არ ჰქონდა. მაგრამ მაინც მოხდა, რამაც გამოიწვია დიდი სისხლი და დიდი უბედურება ქვეყანაში და გამკაცნება რეჟიმისა, რომელიც 24-მდე შედარებით რამდენადაც კი წარმოსადგენია ბოლშევიკების დროს, არ იყო ისეთი ძალიან გძინი. ასე რომ უნდა ითქვას, რომ საქართველოს მთავრობა სანამ არსებობდა ფიზიკურად 60-იან წლებამდე არასდროს საქართველოს მთავრობას არ უღიარებია, არამედ კაპიტულაციაზე ხელი არ მოუწერია, მათ მოუწიათ ქვემეთად, თუ და ფორმალური თვალსაზრისით შევხედოთ, საქართველოს ფორმალური თვალსაზრისით ოკუპირებული იყო და დარჩა 70 წლის განმავლობაში, თუ კი ჩვენ ვაღიარებთ, პირველი რესპუბლიკის მთავრობა არჩეული ხალხის მიერ იყო ლეგიტიმური ხელისუფლება. არასდროს საბჭოთა ხელისუფლება ლეგიტიმური არ იყო.